დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის მოგესალმებით. ეს შენი დილა და რაც იმას ნიშნავს, რომ მომდევნო 3 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად გავატარებთ მე და კოკო და დღეს ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემებზე ვისაუბრებთ. ჩვენს ძალიან მაგარ თანაწამყვანებთან ერთად. დღეს ხუთშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ შენი იურისტი ლიკუნა მეტრეველი ისაუბრებს, როგორია ჩვენს ქვეყანაში გამოკითხვა დაკითხვის პროცედურა არასრულწლოვნების საქართველოში და ასევე ევროპულ ქვეყნებში. ასევე ანუკა ელიზბარაშვილი თავის სტუმრებთან ერთად მოგყვება მაიამის არტ-ბაზრობაზე ქართველი ხელოვანების წარმატების შესახებ. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, როგორია ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო პოლიტიკა ბავშვების მიმართ. და გადაცემის ბოლოს რა როლი აქვს სათამაშოს ბავშვის განვითარებაში. ძალიან საინტერესო გადაცემა გველის წინ. ასე რომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ, მაგრამ მე მგონი ჯობია ჯერ ჩვენი ადგილები დავიკავოთ. აბა, როგორ ხარ თათია? განწყობა როგორია? განწყობა ვცდილობ, რომ იყოს კარგი, რა თქმა უნდა, თან დილით რო გამოვედი, საკმაოდ ესეთი სითბო იყო. დილიშვიდის ჯერ ართოს, ჯერ ჩვენი თოვლი არ მოდის, მაგრამ ახალ წელს ხო გინდა რომ მოვიდეს თოვლი? შენი და დავითის ხათრით იყოს ეგრე, მოვიდეს თოვლი, თქვენი ხათრით ავიტან ერთი ახალი წელი მაინც ხო უნდა გათხოვდეს ერთ ახალ წელს. თანახმავა არ არის პრობლემა, კოკო, და მე მგონი ის დროა ჩვენს ახალგაზრდა მეცნიერს დავუძახოთ სტუდიაში, რომელიც ამინდის პროგნოზთან ერთად ძალიან საინტერესო თემებზე გვესაუბრება ხოლმე. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი დავითს უკვე სულ მოუთქმელად ელოდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო ფაქტზე საუბრობს. ჩვენს, იმიტომ რომ იმდენ საინტერესო ინფორმაციას ვიგებ და ახალ ინფორმაციას, რომ მე ვანათლებ სხვებს. შენ შემდეგ უკვე დავითის ეს გადმოცემით რაც ვიცი ხოლმე. და გამეცადინა დავითმა უკვე თუ დღეს და ხვალ უნდა იმეცადინოთ. დღეს და ხვალ უნდა ვიმეცადინოთ. აღარ დატოვოთ მაყურებელი ამინდის პროგნოზის გარეშე. არა, შაბათს შესანიშნავად ბრწყინვალეთ ჩამოვარაკრაკებ, ესე იგი ამინდის პროგნოზ პირველად. მე მგონი დროა, უკვე შემოვიყვანოთ სტუდიაში ჩვენი დავითი, დავით დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, დავით. დილა მშვიდობის. როგორ ხარ? თავად? კარგად. მართალია. ხო, ისევ ართოს სამწუხაროდ გაკო. და საკმაოდ თბილი დეკემბერი გვაქვს. ნამდვილად არ გვიმართლებს მოკლედ ამინდში მე თანახმავარ თქვენი ხათრით ავიტანო ახალ წელს თავლიანი ახალი წელი თბილისში. არა, ძალიან ლამაზია, თან ძველ უბნებში განსაკუთრებულად ლამაზია. ძალიან ხდება თბილისის თოვლი და არასდროს არ მესმის, რომ აი ვიღაცები რო ჩხუბობენ, რომ არა, მე იცის ჭყაპი თბილის კარგი და ძალიან ლამაზია რა, ძალიან მომწონს. იყოს მაშინ თოვლი ახალ წელს და მე შემდეგი დღეები მზიანი ამიდები, რომ კარგად გააშროს ეს ის. მაგას შევეცდებით. კოკო, შემდეგ ეთერში შენ მოგიწევს ამინდის წაყვანა და მინდა რამდენიმე რჩევა მოგცე. პირველ რიგში ყველაზე მთავარი არის რომ აი ეკრანს უნდა მიადევნო, ასე ვთქვათ, თვალყური და მას გავყვე და ეს არის კურსზე ვკითხულობდი და ვერ დავეციე. მთავარი არის რომ ასე ვთქვათ თანმიმდევრობა გავყვე და ყველაფერი კარგად იქნება. შენ უკვე ძალიან მოშინაურდი და შენთვის პრობლემა აღარ არის, როგორც ვხედავ პირდაპირ ეთერში მუშაობა, ხო დავით? კი, მეც ასე მგონია რომ ძალიან თავისუფლად შემიძლია. დავით მოგვიწევთ ის მე მგონი. აღარც უყურებს ესე. თავისთვის აცხადებს. ზნობ ხოლმე რამინდა და პირდაპირ ყვები. კი ბატონო, რა შეიძლება დღევანდელ ამინდს დასავლეთ საქართველოში დღეს დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ, დასავლეთის ქარიკი დაახლოებით 8-13 მეტრ-წამი. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, დასავლეთის ქარი დაახლოებით 10-15 მეტრ-წამი. ხოლო რაც შეეხება სოხუმს, ჰაერის ტემპერატურა სოხუმში დღეს 17 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ, ბათუმში ჰაერის ტემპერატურა უმეტესად 18 გრადუსი იქნება. ძირითადად უნალექოდ, ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. რაც შეეხება ზუგდიდში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 19 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. ამბროლაურში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ფოთში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 18 გრადუსია. ონში დღეს ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება, ბესტიაში ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ, ახალციხეში ტემპერატურა 13 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, ბაკურიანში ტემპერატურა დღეს 8 გრადუსი იქნება,
გორში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. გუდაურში ტემპერატურა დღეს 8 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ცხინვალს, ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება. თელავში დღეს უნალექოდ ღია მოსალოდნელი ტემპერატურა 15 გრადუსი. თბილისში რუსთავში დღეს ტემპერატურა 16 გრადუსი იქნება, ხოლო რაც შეეხება თბილისში დღეს უნალექოდ დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსი. 15 გრადუსი. საკმაოდ თბილი ამინდია, თითქმის ნუ ისეთი გაზაფხული გვაქვს თბილისში. გაზაფხულო. ნახოთ როგორი იქნება შემომდენო კვირა დეკემბრის ბოლომდე. ნელ-ნელა ცივდება, რა თქმა უნდა. მე მგონი ყველაზე ცივი თვე ზამთრის თვეებში მაინც იანვარი ითვლება, ხო? მოკლება და ასე არის ხოლმე. შემდეგ უკვე თებერვალში გვაქვს ქარი, საშინელი, რამდენიც არის ქარი ზოგადად. ქარი რასაყვარელი. ქარს წვიმა და თოვლი მირჩევნია ნამდვილად, შემიძლია ეს გულწრფელად თქვა. ნებისმიერი ამინდი შეიძლება გახდეს ხო, როგორ მოირიგებ, რომანტიკული შეიძლება არა, გახდეს. ქარიან ამის ვერანაირად ვერ მოვირგებ. არა, მაგალითად არა, ყოფილა შემთხვევა, რომ ქარიც კი, როდესაც შენ რაღაც სახლში ხარ და გარეთ ქარია, ძალიან რომანტიკული ყოფილიყოს. ოღონდ დამიჯერე ქარში, წვიმაში და ესეთ საშინელ ამინდში დილის 6 საათზე სახლიდან გამოსვლა ძალიან რთული იქნება, გოგო და არ გიჩვევ. საშინელ ამინდს ეძახი. ის ჩემთვის ძალიან კარგი ამინდია და ძალიან ბედნიერი ამინდია. შეეხება ბედნიერი და საყვარელ ამბებზე საუბრისას შეგვიძლია გადავიდეთ ჩემს პირველ თემაზე დღეს, რომელიც შეეხება ვირთხებს. შენ გაგახსენე რამდენიმე გავიდე? მოდი მე გავალთ დაგწოვებ, შენ შეგვიძლია ისაუბრო ვირთხებზე და მე რო დაასრულებ ჩვენ შემოგიერთდებით ის. არა, აუცილებლად უნდა მომისმინოთ, იმიტომ რომ საინტერესო ამბავია. აი მაგალითად, ისეთ დიდ ქალაქებში, როგორც მაგალითად ნიუ-იორკი არის, ყოველთვის არის ხოლმე მგრნელების პრობლემა. და ჩვენ ვიცით, რომ მგრნელებს შეუძლიათ გადაიტანონ დაავადებები, რაღაც ინფრასტრუქტურა დააზიანონ და სხვა თვარაფერი უბრალოდ შეაცვლონ. ეკრანზე უკვე გამოჩნდა ჩვენი საყვარელი ცხოველი მგრნელი. ცოტა შენ არ შეხედო. ხო, არა, და ხო, უბრალოდ დიდი დისკომფორტის იწვევენ ხოლმე, ასე ვთქვათ. და რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ცელი სტატია, სადაც ზოგადად ვიცით, რომ ვირთხებთან საბრძოლოდ იყენებენ როდენტიციდებს, რომლებიც ანადგურებს ამ ვირთხების პოპულაციას. ეს ფოტოზე საყვარელია, თუმცა არ ვისურვებდი, რომ ეს ცხოვრებაში ახლოს მენახა. აი ესეთი ცუდები არ არიან, როგორც სახელიც აქვს. ჩემი აზრით. და იყენებენ ხოლმე როდენტიციდებს, რათა გაანადგურონ ეს პოპულაცია. თუმცა შეამჩნიეს, რომ ძალიან ადვილად იმატებს მათი პოპულაცია ისევ ამ შხამების გამოყენების შემდეგ. და გამოქვეყნდა ცელი სტატია და ერთ-ერთი ბიოლოგი აცხადებდა, რომ ასეთი ბრძოლით შეიძლება საბოლოო ჯამში მივიღოთ სუპერვირთხების პოპულაცია, რომლებიც სუპერვირთხები იმუნიტეტს იმუშავებენ. ხო, ამ საწამლავის ეს მექანიზმი, აი მაგალითად, როდესაც სუპერვირთხა რას ნიშნავს? დიდი მუსკულები აქვს ამ სუპერვირთხებს თუ როგორ არის? როდესაც ყველა ვირთხების პოპულაციის უმეტესობა ნადგურდება, არიან ინდივიდები, რომლებსაც გარკვეული შეგუებულობა გააჩნიათ და უძლებენ, ასე ვთქვათ, გამძლეები არიან ამ შხამის მიმართ. და ისეთი სიტუაცია იქნება, რომ ყველა იხოცება, მაგრამ რჩება რამდენიმე უფრო ძლიერი. და შემდეგ ესენი რომ გამრავლდებიან, ამას უკვე იმუნიტეტი აქვს. ესენი რომ მრავლდებიან, შემდეგ ვიღებთ ამ იმუნიტეტიან პოპულაციას უფრო ანუ სუპერვირთხებს. ანუ სუპერვირთხებს და ხო, შეიძლება ეს რეალობაც დადგეს. ამიტომ საუბარი იყო იმაზე, რომ საჭიროა ძალიან ფრთხილი მოქმედება და მრავალმხრივი მეთოდების გამოყენება, რომ ასეთი რამ არ მოხდეს. ძალიან ჭკვიანი ცხოველი არის ვირთხა. ძალიან ჭკვიანები არიან კი და სხვათა შორის მეც ბავშვობაში კატასტროფულად მეშინია და ამიტომ რაღაცები შევისწავლე. კი, მეც ძალიან ბევრი რაღაც მაქვს წაკითხული რაღაცა ისტორიიდან გამომდინარე. ჩემს ღრმა ბავშვობაში იყო ეს ისტორია, აქ არ მოვყვები, არ არის სასიამოვნო ისტორია და ვირთხას თუ შეეხება, მე რაც არ მომიყვეთ, თუ კიდე გადაცემის. არა, გადაცემის ბოლოს ორივეს მაინც მოგიყვებით ამ ისტორიას საკმაოდ ისეთი, მაგრამ სხვათა შორის სულ მაინტერესებდა, აი ცდებით სავარაუდოდ, იმიტომ რომ არიან გამძლეები, ალბათ მაგიტომაც ტარდება, ხო, ამ ცხოველზე ხშირ შემთხვევაში თუ ექსპერიმენტებში გამოყენებას რაც შეეხება, უფრო იმიტომ რომ რამდენიმე სხვა მიზეზია, ერთი ის რომ მარტივია მათთან მუშაობა და მეორე ის რომ რა მხრივ არის დავით მარტივი არ იქნებიან? ნუ პრაქტიკული კუთხით რაც შევხედოთ, უფრო მათი ასე ვთქვათ, მოვლა, მათი ადვილია მათთან მუშაობა, ვიდრე მაგალითად მე დიდ ცხოველთან და კიდევ მათ ბიოლოგიურად შეიძლება ითქვას, რომ რაღაც კუთხით
თაგვებში მიღებული შედეგები შეიძლება შეიძლება რომ განზოგადდეს, მაგრამ კარგი მოდელია იმისთვის, რომ რაღაცები შევისწავლოთ და შემდეგ დავუშვათ სხვა დასკვნები გავაკეთოთ, ან შემდეგ გადავიდეთ უფრო სხვა ორგანიზმებზე, მაგრამ ძალიან კარგი მოდელია სამუშაოდ და ბევრი რაღაცის გაგება შეიძლება მათთან. არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ წაკითხული მაქვს ადრე რომ ვირთხა არის ერთადერთი ცხოველი, რომელსაც სიცილი შეუძლია და ეს რო წავიკითხე, იმდენად იმოქმედა, რომ წარმოვიდგინე რომ ვირთხა იცის და შეიძლება დაქცინოს კიდეც. უფრო ვერავითანე. ეგ არ გამიგია. ხო, არ ვიცი, შემდეგ სამშაბათს ჩვენთან ერთად როცა იქნები. ხო, ველოდებით მოცინარ ვირთხებზე, საინტერესოა. არა, აღარ გვინდა ვირთხებზე, კი მართალია ვირთხის წელი მოდის 2020 ვირთხის წელია და მოგვიწევს რომ უფრო თბილად და ტკბილად ვისაუბროთ ვირთხებზე, მაგრამ მე მაინც მირჩევნია რომ დელფინებზე მოგვიმზადო, ცხენებზე მოგვიმზადო და თუნდაც ძაღლებზე მოგვიმზადო საინტერესო ამბები დავით. გავითვალისწინებთ თქვენ. დაველოდებით. ეხლა მოდი. მაინც მოგვიწევს როგორც შენაღნიშნე, იმიტომ რომ ვირთხის წელი მოდის და გვინდა თუ არ გვინდა ამ ცხოველზე ესეთი სიყვარულით უნდა ვისაუბროთ. მაგას ვერ დაკვირდები რომ სიყვარულით ვილაპარაკებ, მაგრამ რაღაცას მოვახერხებ, რაღაცას გადავიტან და მოვერავით. გადალახავ, ასე ვთქვათ. მოკლედ, მოვიდა იმის დრო, რომ ჩამოვსკროლოთ დავით და შენთან ერთად სკროლვა მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მე სულ მაინტერესებს ხოლმე რა გამახსოვრდება და ასე შემდეგ. შენ ხო ბევრი ინფორმაცია მიიღე. ხო, შენ ხო ბევრი ინფორმაცია მიიღე. სკროლაზე ახალ რაღაცებს ვიგებ. ხო, და სხვათა შორის არის საინტერესო ესეთი ინფორმაციები სკროლვის დროსაც და რას გადააწყდი კოკო? რას გადავაწყდი და ჩემი სკროლის თემა არ არის ჭორი, ისევ. მოკლედ, კიმ კარდაშიანმა გამოაქვეყნა ინსტაგრამზე ფოტო, ოჯახის ფოტო. თავის მეუღლესთან, კანიე ვესტთან და ბავშვებთან ერთად, მაგრამ აი ეკრანზე არის უკვე ეს ფოტო. მაგრამ მისმა ფოლოვერებმა თუ მიმდევრებმა როგორ არის, აღმოაჩინეს რომ ერთ-ერთი შვილი, კერძოდ ნორზვესტი არის ფოტოშოპით დამატებული. და მიზეზი? მიზეზი იყო ის, რომ ცუდ ხასიათზე იყო იმ მომენტში, როცა ფოტოს იღებდნენ და სხვადასხვა აღშფოთდნენ თავისი ეს ფოლოვერები ძალიან, რომ რას ერჩოდი ბავშვს, რატომ დაამატე ფოტოშოპით, მაგრამ შემდეგ ელენის შოუში ოჯახური ფოტო უნდა და კიმ კარდაშიანს და რა ექნა ახლა? ელენის შოუში აღნიშნა, რომ მოკლედ ცუდ ხასიათზე იყო ბავშვი, აბა რამ ექნაო და ახლა დაამატა. კარგად არის ფოტოშოპში დაფოტოშოპებული. ერთი შეხედოთ შეიძლება ვერ. ხო, ვერც აღიქვა, აი ვიღაცის მახვილმა თვალმა ესე იგი აღიქვა. ინტერნეტს ვერაფერს ვერ გამოვაპარაკე. დაინახა პატარა ნორზვესტი. ნუ ალბათ უფრო მაინც პროფესიონალი მიხვდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ახლა ჩვეულებრივი მაყურებლისთვის რაღაცა დიდად შესამჩნევი. ოჯახური ფოტოს გადაღება. იცი რა, მე მიყვარს ოჯახური ფოტოს გადაღება, მაგრამ ეს პრაქტიკა ვიცი რაც არის, ესე პრაქტიკაში ვიცი როგორც ხდება ხოლმე შვილებს, როდესაც არ უყვართ ფოტოს გადაღება, ოჯახური ფოტოს გადაღება, ნუ არ მოსწონთ თავისი თავი. და ნუ მე ამ ფოტოს ვთქვათ გამოქვეყნებაზე არის ისეთი ამბავი რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩემს პატარაობაში რო ყოფილიყო ესე იგი ფოტოშოპი ძალიან ბევრ სურათში ვიქნებოდი ახლა კი ჩემი და ჩემი ჩამოვატებდნენ სპეციალურად იმიტომ რომ მეც არ მიყვარდა ფოტოს გადაღება სიმართლე გითხრათ არც ისე არა დღემდე გამომყვა, ოღონდ არ მიყვარს ფოტოს გადაღება. მირჩევნია რომ ესაც ისე. ხო, თუმცა მაინც გრჩება მე ის ფოტო. შეიძლება იმ წუთში არ გინდოდეს ფოტოს გადაღება და ვთქვათ არ მოგწონდეს საკუთარი თავი, მაგრამ მე რაღაც წლები რო გადის და ეს ფოტოები რო გრჩება, სამახსოვროდ კარგია. სამახსოვროდ კარგია და თან ამ ბოლო დროს ამ ჩვენმა smartphone-ებმა, iPhone-ებმა შეცვალა, ხო? ანუ აღარ ვბეჭდავთ ფოტოებს და მე ძალიან მიყვარს ფოტოები. ძალიან მიყვარს. გადაღება, გადაღებაც მიყვარს, რატომაც არა. ხო, დაბეჭდოს რაც შეეხება მართლა ფოტო ალბომები ქრება და სხვათა შორის ძალიან ცუდია ეს. გიჭირავს ფურცლავს საერთოდ სხვანაირი შეგრძნება. ვიდრე უბრალოდ ტრადიცია და უბეჭდოთ ფოტოები. კი, უნდა დაუბეჭდოთ, რომ შემოვინახოთ, იმიტომ რომ შეიძლება თქვათ ეს ჩვენი ტელეფონები ისე გაფუჭდეს, ჩავარდეს, დაზიანდეს და ის ფოტოები აღარ შეგვჭდეს. რაც შეეხება ჩემს ახალ ამბავს, რაც არ მიყვირს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ერთ-ერთ გადაცემაში აღნიშნე, რომ ბრედ პიტი არის მსოფლიოში ერთ-ერთი უსიმპათიურესი მამაკაცი და ის, რა თქმა უნდა, ხშირად ექცევა ხოლმე მედიის ყურადღების ცენტრში. და სწორედ ბრედ პიტის და ჯენიფერ ენისტონის, ანუ მეორედ შეხვედრა, მისი ყოფილი მეუღლის,
ნახეთ, ხო, აღმოჩნდა მედიის ყურადღების ცენტრში, რაც ბრედ პიტი გაშორდა ანჯელინა ჯოლის და ჯენიფერ ენისტონი თავის მეუღლეს, ეს ბრედ პიტისა და ენისტონის მეორე შეხვედრა თებერვალში დაესწრო ბრედ პიტი ჯენიფერ ენისტონის 50 წლის იუბილეს და მათი ფანები არიან ძალიან გახარებულები, იმიტომ რომ ელოდებიან, ჯენიფერ ენისტონი ეხა შემოერთებია ინსტაგრამს და მათი ფანები ელოდებიან, რომ ჯენიფერ ენისტონი აუცილებლად გამოაქვეყნებს ბრედთან ერთად გადაღებულ ფოტოს. არ ქონია ინსტაგრამი. ანუ შერიგების იმედია აქვს, მე ეს ვერ გავიგე. შერიგების არ ამგონია, იმიტომ რომ ხა ბრედ პიტს ყავს უკვე. ბრედ პიტს ყავს ის ჩეული, კი. რაღაცნაირი არჩეულებრივი გარეგნობის გოგონა, უცნაური გარეგნობის გოგონა. ხო, რატო გადაეკიდე? არ გადავეკიდე, ძალიან კარგი გოგოა, ოღონდ ჯენიფერ ენისტონის მირჩენია და ანჯელინა ჯოლის. ჩემ პირადი სუბიექტური მოსაზრებით ესე. გემოვნებაზე დაობენ, კოკო. ყველაზე მეც დაობენ გემოვნებას. ხო, ნუ მოკლედ აი ესეთი ამბებია მსოფლიოში და მოკლედ რითი არიან ეს ფანები დაკავებულები. მეც გავხდები მათი ფანი და შემდეგ გადაცემაში მოვალ მაისური ბრედ და ჯენიფერ შერიგდით ესე. შეიძლება. დავით, ხვალთ უკითხავენ თაკო და ლევანი, რომელი უფრო და გამახსოვრდა, რომელი უფრო საინტერესო იყო? ბრედ პიტის და ჩაფოტოშოპების ამბავი. ჩაფოტოშოპების ამბავი. დავით, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მეორე ბლოკში იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო საინტერესო რაღაცებს მოგვიყვები. ისევ ვირთხებზეა? არა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თაკოს და ლევანს ყოველთვის ეუბნება რა თემაზე ისაუბრებს, მე მგონი და ჩვენ არასოდეს არ გვეუბნება ხოლმე დავითი. შეგვიძლია ინტრიგად დავწეროთ. დიდი მადლობა დავით. შეგიძლია ცოტა ხანი დაისვენო და ძალიან დიდი მადლობა. მეორე ბლოკში უფრო ფრთლად კიდევ ვისაუბრებთ საინტერესო თემებზე. რაც შეეხება საქართველოს. საქართველოს და ხელოვნებას საქართველოს. კი, არის ძალიან საინტერესო ახალი ამბავი და ძალიან მაინტერესებს შენ თუ იცოდი რომ თბილისში არის ციფრული ხელოვნების მუზეუმი. არ ვიცოდი და რომ გავიგე რომ ძალიან გამიხარდა სიმართლე. და ის თუ იცოდი რამდენ ქვეყანაში არის კიდევ არ არის ესეთი ყველა ქვეყანაში არ არის ციფრული ხელოვნების მუზეუმი და თუ გაგიგია ვთქვათ რომელიმე ქვეყანაში რომ არსებობს. არ ვიცოდი ნამდვილად. მოკლედ ამ დეტალებზე უკვე ჩართვაში მოგვიყვება ჩვენი ჟურნალისტი ნუკა კუპრეიშვილი, რომელიც აი ამ წუთას იმყოფება ციფრული ხელოვნების მუზეუმში და ნუკა თუ გესმის ჩვენი დილა მშვიდობისა. ნუკა. მე ესმის დილა მშვიდობის თათია კოკო, დიახ, მე ხალ ვიმყოფები თბილისის ციფრული ხელოვნების მუზეუმში, რომელიც არც თუ ისე დიდი ხნის წინ გაიხსნა. ეს არის სივრცე, რომელიც აერთიანებს ციფრული ხელოვნების გრაფიკულ ნამუშევრებს. ჩემთან ერთად ახლა იმყოფება თაკო მიქაშავიძე, მუზეუმის დამფუძნებელი თაკო დილა მშვიდობის. პირველ რიგში როდის და რატომ გაჩნდა იდეა იმისა, რომ თბილისში ესეთი მუზეუმი გახსნილიყო? მუზეუმის გახსნის იდეა გაჩნდა დაახლოებით 1 წლის წინ და მას შემდეგ რაც მუშაობა დავიწყეთ ამ იდეაზე და ამ ყველაფრის შექმნაზე, მუზეუმი გავხსენით სადღაც 2 თვე ნახევრის წინ 7 ოქტომბერს გაიხსნა მუზეუმის კარი ჩვენი დამთვალიერებლებისთვის. და რას ნახავენ აქ მოსული დამთვალიერებელი, რას თავაზობს ციფრული მუზეუმი მათ? ციფრული ხელოვნების მუზეუმი აერთიანებს ამ ეტაპზე რამოდენიმე კონცეფციას. გვაქვს როგორც გრაფიკული ნამუშევრები, რომლებიც კომპიუტერში იქნება და გრაფიკული დიზაინერი ქმნის ამ ყველაფერს, ასევე გვაქვს galaktikები, სადაც შეგიძლია იმოგზაურო და galaktikები აერთიანებს თავის თავში 3 წუთიან მოკლე მეტრაჟიან, ასე ვთქვათ, ფილმს, სადაც თავის განვითარება არის, კი. და ასევე გვაქვს პატარა საახალწლო ვიზუალებიც, სადაც პატარები და უფროსებიც ასევე შეიქმნიან საახალწლო განწყობას. რაც შეეხება თვითონ ეს არის მუზეუმის მთლიანი სივრცე და ასე ვთქვათ დიდი დარბაზი, ასევე ჩვენ გვაქვს ჩირაღდნების სამყარო, სადაც ახლა მე თქვენ შეგახედებთ. ეს არის სარკეებით გარშემორტყმული ოთახი, სადაც არის რამოდენიმე ჩირაღდანი,
არც ისე ცოტა და ამ სარკეების საშუალებით ჩვენ უკვე გავდივართ უსასრულობაში და მილიონობით ნათურას უყურებთ, რომლებიც არის ჭკვიანი ნათურები. და ქმნიან 2 წუთის განმავლობაში სხვადასხვა კომბინაციას სინათლის, რომელიც ძალიან ლამაზია და რაღაც უსასრულობაში გადიხარ და თავი კოსმოსში გგონია. ასევე როგორც ვიცი, გაქვთ ქართული ოთახიც, ხო? ის შესაძლებელია. ქართულ ოთახზე რო ვისაუბროთ, ეს არის გავაკეთეთ შემეცნებითი პროგრამა, რომელიც უფრო გათვლილია ალბათ სკოლის მოსწავლეებზე, მაგრამ დიდებიც ისეთი კმაყოფილები მიდიან აქედან, რომ ძალიან მოსწონთ. ამ ეტაპზე გადის ვაჟა-ფშაველას ხმელი წიფელი, 15 წუთიანი მოკლემეტრაჟიანი ფილმი არის, რომელიც გაახმოვანმა ბატონმა მურმანჯინორიამ. შეიქმნა გრაფიკულ-ანიმაციური ფილმი, სადაც თავიდან ბოლომდე ვეცადეთ მაქსიმალურად, რომ გადმოგვეცა ვაჟა-ფშაველას ეს ნაწარმოები მთელი თავისი სიზუსტით, რასაც ვაჟა აღწერს ხოლმე ამ ბუნებას, ამ ეტაპზე ხმელი წიფელის ტკივილს, განცდებს, სიხარულს, ბედნიერებას, რომელსაც თან დაერთო დოლბი ატმოსის გახმოვანება და მთლიანად სკრინინგს ეკრანზე არის ეს ყველაფერი წარმოდგენილი და მაყურებელი შეჰყავს ამ ნაწარმოებში და თვითონაც მის მონაწილედ წარმოიდგენს თავს. თაკო, სამომავლო გეგმებზეც გკითხავ, რაიმე სიახლეს ხო არ გეგმავთ, რაიმე კონკრეტული გეგმა ხო არ გაქვთ, რომელიც უკვე იცით, რომ აი მალე დამთვალიერებელი მოვა და შეძლებს მის ნახვას. კი, ჩვენს დამთვალიერებლებს შევპირდით, რომ ეტაპობრივად იქნებოდა მუზეუმის განახლება. ამ ეტაპზე პირველი განახლება იგეგმება იანვრის ბოლოს. მთლიანად განახლდება მუზეუმი, მთლიანად განახლდება ასევე მუზეუმის კონცეფციაც. ამ ეტაპზე რაც არის აბსოლუტურად იქნება განახლებული, როგორც ვიზუალები, ასევე ის რაღაცები, რაც არის წარმოდგენილი და პირველი განახლება გაკეთდება და გაიხსნება გუსტავ კლიმტის გამოფენით. ჩვენიერი ძალიან დიდი მადლობა თაკო პირველ რიგში იმისთვის, რომ დილა ტრიან ჩვენთან ერთად იყავი. მე კი ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ თბილისის ციფრული მუზეუმი სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა ჩვენს დედაქალაქში. იანვრის ბოლოდან კი ის უკვე განახლებული ფორმატით შემოგვიერთდება კიდევ ერთხელ და სად გაიხსნა ეს ციფრული ხელოვნების მუზეუმი? იქნებ უთხრათ ჩვენ მაყურებელს. მუზეუმი არის თბილისი მოლში. აუცილებლად მისასვლელი არის და აუცილებლად სანახავი. აუცილებლად ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ნამდვილად ფანტასტიკური და ესეთ ჯადოსნური გარემოა. დიდი მადლობა ნუკა, ძალიან საინტერესო ჩართვა გქონდა და კოკო მართლაც უნდა დავალოდოთ გუსტავ კლიმტს და სხვათა შორის გარდა ვიზუალური სანახაობისა ძალიან მომეწონა ეს ხმელი წიფელის ანუ საგანმანათლებლო ფუნქციაც აქვს ხო თუ ეს არის ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ჩემ შულს დიდი სიამოვნებით მივიყვან, ჯერ ერთი აქედან ძალიან ლამაზი ჩანდა, დარწმუნებული ვარ, რომ იქ კიდე უფრო რაღაცა სხვა სამყაროში ძალიან მომეწონა და მიხარია, როდესაც ესეთ სიახლეს ვიგებ ხოლმე, რომ ჩვენს ქალაქში რაღაცა ესეთი ახალი კარგი გაიხსნა. კი და მე მიხარია, იცი რა კი, რაღაცები კი არა, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში ბევრი რაღაც არასწორად მიდის, მაგრამ მიხარია ის, რომ ხელოვნება მაინც თავის სათქმელს ამბობს ყოველთვის, ყველგან და იცი რა, ახალ რაღაცებს ბადებს თითქოს ჩვენში, мотиваციას გვაძლევს, რომ აი ეს რაღაცა დაბრკოლებები თუ რთული პერიოდები გადავლახოთ. ასევე უნდა ვთქვათ ჩვენს რადგან ხელოვნებაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა მოვიწვიოთ ჩვენი თანაწამყვანი. ხო, დღეს ხუთშაბათია და ყოველ ხუთშაბათს ჩვენი ლამაზი და გონიერი ანუკა ელისბარაშვილი, ანუკა, რომელიც მოგვიყვება უпростоრად გვეტყვის წინასწარ შემდეგ ბლოგში რა იქნება. ბავშვობის ანუ. დილა მშვიდობის. მიხარია რომ თქვენთან ვარ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბებით ვარ, ისეთი ამბებით ვარ, რომ ერთ მაგრად მოყვები, არ ვიცი რომლით. ძალიან გვიხარებთ მოკავთ სკამებს. ეცეკრეო. არ ვიცი რომლით დავიწყო და მაინც ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესო ბოლო პერიოდის ამბავი არის ის, რომ ნიტა ჭიკაძე, ეს არის ახალგაზრდა ქართველი მსახიობი, რომელმაც უკვე მოიპოვა აღიარება საზღვრებს გარეთ და ლოს-ანჯელესის ფილმების ფესტივალზე ის ერთ-ერთი მთავარი ნომინაციის გამარჯვებული გახდა. საუკეთესო ბავშვი ახალგაზრდა მსახიობის ნომინაციაში გაიმარჯვა ნიტამ ფილმ ვოისლესში, რაც უსიტყვოდ ნიშნავს შესრულებული მთავარი როლისთვის. ულოცავთ. დარწმუნებულია ყველა ქართველის წარმატება, ნუ ბავშვის თავისთავად. მე დარწმუნებული ვარ, ხო, ჯილდო დავინახე. ნიტა ხშირად იქნება წარმატებული და აღიარებას ბევრჯერ მოიტანა.
მოპოვებს, რადგან ეს მას გენებში აქვს. ის არის კიკბოქსინგის არაერთი გზის ჩემპიონის გიგა ჭიკაძის შვილი. ეს კიდევ ერთი სასიხარულო ამბავი. იმედი მაქვს, რომ ჩვენი სტუმარიც იქნება ნიტა, როცა ჩამოვა საქართველოში. ველოდებით, დიდი სიამოვნებით და დიდი სიამოვნებით უმასპინძლებთ ნიტას და გავიცნობთ ახლოს. ეს ფილმის კადრებია, როგორც მივხვდი, ანუ ეს არის ფილმის კადრები. ფილმი არის გამოვიდა 2009 წლის აგვისტოში. ფილმი არის ახალგაზრდა სკოლის მოსწავლის შესახებ, რომლის როლსაც ასრულებს ნიტა, მიაქვია ფილმში და ის შეესწრება მკვლელობას და ერთადერთი მოწმე ხდება და 2009 წელს გამოვიდა. 2019 წელს გამოვიდა. 19 წელს. გავიგე 2009-ში და ვიქნე რომ ეხლა 10 წლის მერე ეს იგი 2019-ის აგვისტოში გამოვიდა. აჰა, რა შეიძლება სტუმრებს? აუ, სანამ სტუმრებს. მე გავალ. კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის ჩემი ძალიან საყვარელი ქართველი მხატვარი. გამოიფინა ესპანეთში, ტოლედოში, ჰერკულესის გამოქვაბულში, ლიკა შვაცაბაიას ნამუშევრები, ძველი და ახალი ნამუშევრები და ძალიან მიხარია, რომ ქართველ ესპანეთში აიმაყურებელს აქვს საშუალება ნახოს ლიკას ნამუშევრები ეკრანზე. მართლაც შეიძლებათ რომ დაათვალიერონ დაახლოებით 1 თვის განმავლობაში ამ ძალიან საინტერესო სივრცეში ჰერკულესის გამოქვაბულში რომ შენი ნამუშევრები იფინება, ჩემი აზრით უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. და ძალიან ლამაზი ნამუშევრები აქვს ჩემი აზრით ლიკას. ძალიან კარგი ნამუშევრები აქვს. აკროდის ნახავთ ლიკას ნამუშევრები. იმედი გვაქვს რომ მომავალი წლის ზაფხულში, ან გაზაფხულზე შეიძლება რომ ლიკა ჩამოვიდეს, ის ესპანეთში მოღვაწეობს და იმედი აქვს რომ ჩამოვა და ქართველ დამთვალიერებელსაც ექნება საშუალება რომ ნახოს ეს ნამუშევრები. მედია მივაწვდენ თაკ ნახმას და ჩამოდი ლიკა. ლიკა ჩამოდი ქართველებსაც უნდა კარგი ნამუშევრების ნახვა. ნახეთან რა კარგია ამ ფონზე რო კარგია. ძალიან მოეწონა კოკოს ფერად. კი, არა, ძალიან. კლიმტის გამოფენა ახსენეთ ცოტა ხნის წინ როგორც გავიგე და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი გახმაურდა ბოლო პერიოდში კლიმტის ირგვლივ. უნდა აღვნიშნო რომ კლიმტის ჩემი საყვარელი მხატვარია. კლიმტის ყველაზე უცნაური შეიძლება ითქვას, ხო, ბურუსით მოცული ნამუშევრის შესახებ უნდა ვისაუბრო. ქალის პორტრეტი დაახლოებით 22 წლის წინ მოიპარეს და იმის შემდეგ არავის არ ქონდა ინფორმაცია, სად არის ეს ნამუშევარი. როგორც აღმოჩნდა, იმ გალერეის შენობაში იმალებოდა 22 წლის განმავლობაში, სადაც თვითონ ეს ნამუშევარი უნდა გამოფენილიყო. და არის ვარაუდი, რომ კლიმტის ეს ნამუშევარი მოიპარეს ზუსტად თანამშრომლებმა, ამ სივრცის თანამშრომლებმა და ანკესით სადეს ჩარჩოდანა ამოღება ამ ნამუშევრის და შემდეგ სხვენში იყვნენ ესენი და ალბათ ვეღარ მოახერხეს გატანა ამ ნამუშევრის და დატოვეს კედლებში ეს რა შეჭოდეს აწყალ გუსტავს რა ახლა ეს უცოდნოდა. ხოთიშორის ძალიან კარგ მდგომარეობაში იყო შენახული ეს ნამუშევარი და უბრალოდ ძალიან უცნაურია ნაგვის არქში იყო გახვეული. ჩვენ გვაქვს კადრები და ალბათ შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს კადრები, სადაც იპოვეს ეს ნამუშევარი. აი ეს არის კადრები, სადაც გუსტავ კლიმტის 66 მილიონად შეფასებული ნამუშევარი ნაგვის პარკით შეფუთული. კარგად უნდა გადავხეკო შენთან სარდაფი. მე ხوار ეს. თან ძალიან საინტერესო რომ ეს არის კლიმტის შემოქმედებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარი, რადგანაც ეს არის ერთადერთი ტილო, სადაც ორი ნამუშევარი იმალება. ანუ ამ ნახატის უკან კიდევ ერთი ნახატი არის. თუმცა, როდესაც ეს ინფორმაცია გაიგეს ექსპერტებმა, ზუსტად მაგ პერიოდში მოიპარეს ნამუშევარი და ვეღარ გამოიკვლიეს დეტალები, შიგნით რა ნამუშევარი შეუძლია ყოფილიყო. ხო, ეხლა სავარაუდოდ უკვე შანსი და არის ვარაუდი, რომ შიდა ნამუშევარზე არის კლიმტის ერთ-ერთი შეყვარებულის ნახატი, პორტრეტი და ძალიან მაინტერესებს. ძალიან საინტერესო. სხვადასხვა ხშირად ხდება ასე, აი ეს ცნობილი მხატვრების ძალიან ცნობილი ნამუშევრების უკან კიდე იმალება სხვა ნამუშევარი, რომელიც ბავშვად რაღაცა მიზეზის გამო ან არ ქონდა უბრალოდ ტილო ან რაღაცა, ან არ მოსწონდა,
და მე ზემოდან ახლა გარდაიცვალა და ზუსტად მას შემდეგ გადაახატა გასაგები. მტკიცე გადაწყვეტილება. მაგალითად მალევიჩის კვადრატი, ახლა რაც ჩვენ ყველა ვიცით, იმის უკან კიდე რამდენიმე ნახატი იმალება და ბოლოს გახდა შავი თორეში. მანამდე არ რამდენიმე კვადრატი. არა, კვადრატი არა, შეგით ფიგურებიც არის. ასე რომ ძალიან საინტერესო. დარწმუნებული ვარ, იანვარში თუ დადასტურდება, რომ ეს ორიგინალი კლიმტი არის, მის გამოფენასაც აუცილებლად მოაწყობენ და საქართველოში იქნებათ. კიდე ერთი კლიმტის გამოფენა და იქაც იტალიაშიც. თუმცა საქართველოს ციფრული ხელოვნების მუზეუმში არის ეს გამოფენა, კიდე სხვანაირი და სხვანაირ სამყაროში შეაბიჯებ როგორც აქედან. ჩვენ საუცილებლად ვესტუმრებით, იმიტომ რომ საკმაოდ ვიზუალურად ძალამაზი იყო ეს ყველაფერი და ადგილზე დარწმუნებულები ვართ, რომ უფრო ლამაზი იქნება. ანუკა ეხლა გადავიდეთ პროექტს თუ გავიდე კიდე. ძალიან ეჩქარება კოკოს, აინტერესებს რა არის შენი მთავარი თემა დღევანდელი დღეს. იქ არსად არ გაგიშვებთ. ეხლა მოიცადე ჭერსადა. დაქტოვებთ. შემდეგ დაახლოებით 1 საათში დარწმუნებული კიდევ უფრო მალე შემოვალ ჩემს ძალიან მნიშვნელოვან სტუმრებთან ერთად და ვისაუბრებ ისეთ მნიშვნელოვან კვირეულზე, როგორც არის მაიამის არტბაზრობა. ეს არის წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება თანამედროვე ხელოვნების სფეროში და ჩვენი სტუმრები უფრო დეტალურად ისაუბრებენ. ჩვენი სტუმრები იქნებიან Project Art-ის დამფუძნებელი ნათია ბუკია და ხელოვანი თამაჯუღელი, რომლებიც იყვნენ ამ გამოფენის ერთ-ერთი მონაწილეები და წარმოდგენილი იყო ქართული პროექტიც და დარწმუნებული ვარ ძალიან ვიამაყებთ. ეს გამოფენა ხო, სადაც ბანანი იყო კედელზე, მაიამიში გამართული გამოფენა, ეს ცნობილი ბანანი, რომელიც პლასტირით იყო კედელზე მიმაგრებული და გაიყიდა რაღაცა ძალიან დიდ ფასად და ქართველმა დავით დათუნა პირი ჩაიყვანა პირი. გელოდებით. ძალიან საინტერესოა შენ სტუმრებთან შეხვედრა და ჩვენც ახლა 5 წუთით გავიდეთ რეკლამაზე. თუმცა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადართოთ, იმიტომ რომ შენ ხვდებით რომ ჩვენთან რეკლამა არის ყველაზე საინტერესო. ყოველთვის უყურებ რეკლამას. ხო, ასე რომ ძალიან მალე დავუბრუნდებით. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით. კოკო, ძალიან აქტუალურ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ. ჩვენს იურისტთან, შენს იურისტთან, ლიკუნა მეტრეველთან ერთად, რომელიც ისაუბრებს დღეს თემაზე, როგორია არასრულწლოვანთა დაკითხვის პროცედურები საქართველოში და ევროპულ ქვეყნებში. ლიკუნა, მოდი ჩვენთან. დილა მშვიდობის ლიკუნა. დილა მშვიდობის ძალიან აქტუალური თემაა დღეს. ეს თემა ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენს ირგვლივ არსებობენ ადამიანები, ვისაც ძალიან აინტერესებს მათი უფლებები, არიციან უბრალოდ ამ უფლებების შესახებ და ამიტომ გთხოვთ, რომ განგუმარტოთ ჩვენს მაყურებელს, ანუ ადამიანურ ენაზე, ასე ვთქვათ, არა იურიდიულ ენაზე ეს ყველაფერი. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს ვისაუბრებ არასრულწლოვან ბავშვთა, ასე ვთქვათ, მოწმის დაკითხვის დროს წარმოშობილ უფლებებზე და ვალდებულებებზე, რასაც ჩვენი კანონმდებლობა განსაზღვრავს ამ ეტაპზე. პირველ რიგში მინდა შევეხო გამომძიებლის ან პროკურორის სპეციალიზაციას, რასაც კანონმდებლობა ცალსახად ითხოვს, რომ გამომძიებელი ან პროკურორი, რომელიც მუშაობს უშუალოდ არასრულწლოვან მოწმესთან, მაგალითად, უნდა ჰქონდეს სპეციალური უნარ-ჩვევები. უნდა იცოდეს, როგორ ესაუბროს, თანადგომის უნარი უნდა ჰქონდეს, ასევე ინტონაცია, ხმის, მიმიკა, სახის, აი ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის არასრულწლოვანი, რადგან მისი ფსიქიკა ძალიან სათუთია და ანუ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი კითხვების დასმა, უნდა იცოდეს რა კითხვა არ უნდა დაუსვას, რომ ტრავმირება არ მოახდინოს ბავშვის. ეს პირველი, რასაც განსაზღვრავს კანონმდებლობა, რამდენად იცავს უკვე სხვა გამომძიებელია თუ პროკურორია, ეს უკვე ცალკე საკითხია, უბრალოდ მოცემულობას გვაძლევს ასეც კანონმდებელი, რომ აუცილებელია სპეციალიზირებული გამომძიებელი და პროკურორი, როდესაც საქმე ეხება არასრულწლოვანს და მის დაკითხვას. ასევე
კანონმდებელი განსაზღვრავს, რომ აუცილებელია არასრულწლოვანი მოწმის დაკითხვის დროს კანონიერი წარმომადგენლის ყოფნა დაკითხვის პროცესში. ანუ დავაკონკრეტოთ, ეს არის მშობელი. ეს არის მშობელი და თუ თქვა არ ყავს მშობელი, ამ შემთხვევაში მეურვე, ანუ კანონიერი წარმომადგენელი, ვისაც აქვს ბავშვზე პასუხისმგებლობა. მაგრამ და ასევე არის ძალიან საინტერესო ლიკუნა, გარდა კანონიერი წარმომადგენლის, ანუ მშობლის ან მეურვისა, ვინც ყავს ბავშვს, ამის გარდა თუ არის სავალდებულო ადვოკატი არასრულწლოვნის დაკითხვის დროს. სავალდებულო ადვოკატი არ არის და შევეხები, რა თქმა უნდა, ამ თემას უბრალოდ რომ დავასრულო, ანუ წარმომადგენელმა, ამიტომ არის ადვოკატი აუცილებელი, რომ წარმომადგენელმა კიდეც დედამ შესაძლო არ იცოდეს და სავარაუდოდ არც ეცოდინება, როგორ უნდა დაიცვას თავისი შვილის უფლებები. რომ მას აქვს უფლება, რომ ადვოკატი სამწუხაროდ თავისი ხარჯით აუყანოს, ან თუ არის გადახდის უნარო თუ არის, ამ შემთხვევაში მოთხოვნის შესაბამისად სახელმწიფო უზრუნველყოფს. მაგრამ ეს არის უფლება და არა ვალდებულება. ამას სჭირდება ცოდნაც, ანუ ადამიანმა, არასრულწლოვანმა, ასევე არასრულწლოვანის მშობელმა უნდა იცოდეს, რომ მის შვილს თუ აქვს შეხება სისტემასთან, თუ უწევს დაკითხვა უზრუნველყოს თავისი ხარჯებით, სამწუხაროდ თავისი ხარჯებით ადვოკატის ყოლა ამ კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ლიკუნა, სავალდებულო არ არის ადვოკატი. და სახელმწიფო ამას არ უზრუნველყოფს თავისი ხარჯით. სავალდებულოა თუ არა მშობელთან ერთად გამოკითხვა, დაკითხვას ესწრებოდეს სოციალური მუშაკი ან ფსიქოლოგი, რადგან არასრულწლოვანებს მაგასაც რა შევეხოთ, ანუ სავალდებულო ესეც არ არის. ამ შემთხვევაში ვინც ატარებს ღონისძიებებს, იქნება ეს სამართალდამცველი პროკურორი თუ გამომძიებელი, მის შინაგან რწმენაზე ვართ, მის დაკვირვებაზე ვართ დამოკიდებული. ანუ ის თუ ჩათვლის, რომ არასრულწლოვანს სჭირდება ფსიქოლოგი, მისი თხოვნის შემდეგ უკვე ფსიქოლოგის გამოყოფა მოხდება და ანუ ფსიქოლოგთან ერთად მოხდება დაკითხვა. სუბიექტური აზრი მაინტერესებს აუცილებლად, როგორ ფიქრობ, აუცილებელია თუ არა? აუცილებელია, მაგრამ მოდი ფსიქოლოგი ცოტა ისე ადვოკატი არის აუცილებელი. შემზარავი ტრაგედია ბოლო უკვე იმ დღიდან რაც ეს უბედურება მოხდა და ნუ 2 დღის წინ საშინელი ტრაგედია დატრიალდა, ფაქტია, რომ აუცილებელია სახელმწიფომ ანუ კანონში ცვლილების შეტანა ამ კუთხით. სავალდებულო ადვოკატი, ჩემი სუბიექტური აზრიც არის, რომ სავალდებულო ადვოკატი არასრულწლოვანს უნდა ჰყავდეს მოწმის სტატუსის პერიოდშიც კი. რაც შეეხება ფსიქოლოგს, ეს უკვე შეიძლება არა გამომძიებლის გადასაწყვეტი იყოს, არამედ ამ სავალდებულო ადვოკატის, რომელსაც უშუალო შემხებლობა ექნება არასრულწლოვან მოწმესთან, რომ მან მიიღოს გადაწყვეტილება ფსიქოლოგის დახმარება არის თუ არა საჭირო. ანუ ეს ალბათ ყოველ შემთხვევაში მშობელმა დაუშვათ შეიძლება მოითხოვოს ფსიქოლოგი, ამის უფლება ხო აქვს, რომ აი ფსიქოლოგთან ერთად დაკითხოს. არა, ამას გადაწყვეტს როგორც ლიკუნა ამბობს, გამომძიებელი ან პროკურორი. ხო, მაგრამ მე არ მშობელს არ აქვს უფლება რომ მოითხოვოს. პრაქტიკაში დიდი ალბათობით, როდესაც მშობელი იმას ფიქრობს, რომ ფსიქოლოგი ჭირდება მიშვილს დაკითხვის დროს, ის უზრუნველყოფს კიდევაც ადვოკატს და ანუ ეს მისი უფლება. ხო, მაგრამ ყველა სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არ აქვს იმის საშუალება, რომ ფინანსურად კი და შეიძლება მაინც უკან დაიხიონ, რადგან ეს მოწმეა დღეს და ხვალ შეიძლება ის ბრალდებული სკამზე აღმოჩნდეს თავისი, ასე ვთქვათ, ცირი ასაკიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ მას ფსიქოლოგიური ზეწოლა შესაძლოა განახორციელონ ძალიან მარტივად, სულ რაღაც წამებში და ანუ მსგავსი პრაქტიკა გვაქვს სამწუხაროდ და არაერთი პრაქტიკა გვაქვს ამისი და მე აქვე შემილი არ აღვნიშნო არასრულწლოვანისთვის კი არა, ზრდასრული ჩამოყალიბებული ადამიანისთვისაც კი ეს დაკითხვის პროცესი არის საკმაოდ არასასიამოვნო და სტრესული. ელემენტარულად საჭესთან რომ ზიხარ და პატრული გაჩერებს, სტრესია მაინც, ხო, რაღაცა შეხება გაქვს, რაღაცა გონია რომ დაარღვია, შეიძლება საერთოდ არ დაარღვია ის მოძრაობის წესი, მაგრამ
უკვე რომ გაჩერებენ, რა ვიცი, სტრესულია ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. გეთანხმები და ანუ რა წარმოვიდგინე არასრულწლოვანი ამას აქ ან 15 წელს ასაკი საკმაოდ პრობლემურია მეტნაკლებად ყველა ადამიანში, ანუ ყველა ყოფილვართ 15 წელს ასაკი არის პერიოდია, როდესაც გინდა რომ დაიმკვიდრო შენ საზოგადოებას, შენი ადგილი მონახო და ამ დროს როდესაც რაღაც მუქარით თუ რაღაც სხვა ფსიქოლოგიური და თუნდაც არაფიზიკური ფსიქოლოგიური ზეწოლა მგონია რომ უფრო მეტად ტრამული და არანაკლებ ტრამბულია ფსიქოლოგიური ზეწოლა ხო ფაქტია. კი, ნამდვილად. და აი სადა გვაქვს დაუშვათ საუკეთესო მოდელი ამ კი, ანუ ამას რა თქმა უნდა შევხებოდი დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, კერძოდ კალიფორნიის შტატი. ეს არის ადგილი, სადაც ფაქტიურად სრულებით იცავენ არასრულწლოვანის კავშირს სისტემასთან. ანუ ამ შემთხვევაში საერთოდ კვეთა არ აქვთ. ანუ შესაძლოა იყოს არასრულწლოვანი მოწმე, რომლის გამოკითხვაც მოხდება ეგრეთ წოდებული ინტერვიუერის მეშვეობით. რომელმაც იცის რა კითხვები დაუსვას, როგორ მიუდგეს, ინფორმაცია რომ ამოიღოს ბოლომდე, ну ეს ყველაფერი გავლილი აქვს. მათ ქვიათ ბავშვთა ადვოკატები, მარტივად რომ ვთქვათ, რომლებიც აგროვებენ ინფორმაციას და ამის შემდეგ უკვე გამომძიებელს, პროკურორს, სამართალდამცველს, ანუ უკვე ესენი აწვდიან, ანუ სისტემასთან უშუალო შეხება არ აქვს. ანუ აქედან გამომდინარე არც სტრესი არ აქვს. და ისინი ზრუნავენ ბავშვის როგორც ფსიქიკაზე, ასევე მის სამომავლო განვითარებაზე, იმიტომ რომ შეიძლება თვითმკვლელობით არ დაასრულოს თქვათ, ან რაიმე სხვა დაზიანება არ მიიყენოს, მაგრამ ეს წლების შემდეგ გამოვლინდეს, აი ის რაღაც 10 წლის წინ მაგალითად დაკითხვის დროს ფსიქოლოგიური ტრავმა კი და რაღაც ზეწოლა. ანუ რა მაგარი ეს შეგნებული აქვს, ანუ იციან რომ ეს ბავშვი არის მომავალი, ეს ბავშვი არის რაღაცას გააკეთებს. ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენთან ასე ვერ არის. ჩვენთან უშუალოდ რა თქმა უნდა სისტემასთან აქვს შეხება, რა თქმა უნდა სისტემის დასაშლელია და თავიდან არის ასაწყობი ყველაფერი. რა თქმა უნდა სისტემის შეცდომებით მივდივართ საკმაოდ მძიმე და ტრაგიკულ შედეგებამდე. აქედან გამომდინარე მიმაჩნია რომ თუ ვთქვათ არ იქნება და ამ ფორმით არ ჩამოყალიბდება რომ უშუალო შუამავალი იყოს არასრულწლოვანს და სისტემას შორის კანონმდებელმა ის მაინც უნდა განსაზღვროს, რომ სავალდებულო იყოს ადვოკატის სკოლა. სავალდებულო და არა მხოლოდ უფლება, კი. არასრულწლოვანისთვის კი ეს აუცილებლად ჩემი სუბიექტური აზრითაც ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ რასაც იურიდიული განათლების მქონე ადამიანს თან პლუს თუ მას ექნება იმის საშუალება რომ ცოდნა გაიღრმაოს, აი ბავშვებს როგორ მიუდგეს, ხო? ანუ საქართველოს სამომავლო შემთხვევაზე რომ ვისაუბროთ, თქვათ, ანუ არ მგონია ვინმე უშუალოდ დანიშნონ, მაგრამ ეს ბავშვთა ადვოკატის ფორმა რომ მქონდეს, აი სისტემასთან ამის მეშვეობით მქონდეს ბავშვს შეხება. მე ვფიქრობ, ლიკუნა სანამ აქამდე მივალთ, ის მაინც რა უზრუნველყოს მართლაც სახელმწიფომ, რომ ბავშვის დაკითხვა ხდებოდეს ადვოკატის თანდასწრებით ან სოციალური მუშაკის თანდასწრებით, იმიტომ რომ ესა მართლა ეხა მე არ ვიცი სამართალმცოდნე არ ვარ და შესაბამისად მე ვერ მოვიქცევი სწორად, ანუ მე თუ არ მეცოდინება ჩემი უფლებები და ამისთვისაც არსებობს, ხო, იგივე ეს ადვოკატიც და სოციალური მუშაკიც. თუმცა ამ ხრივაც რაღაცა გარკვეული პრობლემებია. აი არასრულწლოვანებში ვინც იცის თავისი, ესე იგი, უფლებები ძალიან კარგად, აი ქუჩის ეგრეთ წოდებული ქუჩის ბავშვები რო არიან, თუ გახსოვთ 1-2 წლის წინ იყო ამბავი რაღაც მაღაზიაც ჩაამტვრიეს, მანქანებს ამტვრიებენ, ასე მოხდა ჩემ ეზოში. არ მოეთხოვება. ხო, არ მოეთხოვება და ეს ძალიან კარგად იციან. ესე აქვთ, ხო, წარმოდგენილი, ნუ იდეაში კანონმდებლობაში არის რაღაც გარკვეული ასაკი, არასრულწლოვანის. სადამდე რაღაც ასაკამდე არ მოეთხოვებათ. ასე ვთქვათ. ხან საკმაოდ ცუდი პრაქტიკა მივიღეთ ნამდვილად, იმიტომ რომ მეც ვიცი მსგავსი ფაქტები და საინფორმაციოებშიც არ ვაკლდება. აი, ჩემ პირად ამბავს მოგიყვებით, რომ ჩვენს ოჯახის ავტომობილზე ჩაამტვრიეს ფანჯრები, სრულიად უმიზეზოდ, მართლა არ ვიცი რატომ, და მოხდა რომ ეზოში ჩვენს გარდა კიდევ სხვებსაც ჩაუმტვრიეს. აი, უბრალოდ რაღაც ესე ვანდალურად მოიქცნენ. მეზობლებმა გამოიძახეს პატრული, ჩვენც გამოიძახეთ, რა თქმა უნდა, ვერ მივხვდით რა ხდებოდა და მოკლედ პატრულმა აგვიხსნა, რომ ესე არასრულწლოვანები დადიან, ამსხვრევენ შუშებს, ხო, ეს ერთობიან და
ну ლოგიკურად გიჩნდება შეკითხვა რომ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ რომ ეხლა რა თქმა უნდა არ მინდა რომ არასრულწლოვანი ციხეში იჯდეს და რამე პასუხი მოეთხოვოს მაგრამ რაღაცა უნდა მოხდეს რაღაცა ფორმით შესაძლოა და პატრონმა პასუხისმგებლობა უნდა კონდეს იმ არასრულწლოვანს და პატრონმა იცოდეს თქვა რა შეიძლება და რა არ შეიძლება ეხლა ესე არ ხდება რომ მას ძალიან კარგად იციან თავი უფლებები და ამიტომ არ წაინტერესებთ და აი მივიყვანთ და უშუალოდ განყოფილებაში თუ რაღაცა დავალპარაკებით და არ წაინტერესებთ და წავა ისე ვიქოს გააკეთე უფლებებს რა შევეხოთ კიდევ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ჩაგეკითხოთ გვინდა ასევე გისმენთ მიკუნა ძალიან ხაზგასმით ვთქვა რომ არასრულწლოვნებს აქვთ უფლება მხოლოდ კანონიერი წარმომადგენლის მეშვეობით მოხდეს მათი დაკითხვა, ასევე მათ მშობლებს მიუმართავ, არავითარ შემთხვევაში არ დატოვონ არც ერთ წამს ბავშვის სამართალდამცველთან, გამომძიებელთან, როდესაც ხდება მისი დაკითხვა ან გამოკითხვა. ასევე უფლება გაქვთ რომ თქვენი ხარჯით და კიდევ ხას უსვამ სამწუხაროდ თქვენი ხარჯით აიყვანოთ ადვოკატი რომელიც დაიცავს თქვენი შვილის, თქვენი არასრულწლოვანი შვილის მოწმის სტატუსით დაკითხვას, იმიტომ რომ დაკითხვის შემდეგ, როგორც აღნიშნა, ის შეიძლება ბრალდებულის სკამზე აღმოჩნდეს ძალიან მარტივად. და როგორ შეიძლება რომ მოითხოვონ ბარემ ეგეც რო ვთქვათ ადვოკატი, რა ქვია, სახაზინო ადვოკატი, ხო? არა, კანონი, ისა გამომძიებელს ხო შეუძლია კი, აი, სახაზინო ადვოკატის მოთხოვნის უფლება აქვს. გადახდის უნარო ამ შემთხვევაში სოციალური ითვალისწინებს ამ მოთხოვნის უფლება და არავალდებულება. ეს სავალდებულო არ არის. ანუ შეუძლია მშობელს დავაკონკრეტოთ ეს ლიკუნა. მშობელს შეუძლია მოითხოვოს არასრულწლოვნისთვის სახაზინო ადვოკატი. თუ არ აქვს ამის შესაძლებლობა. თუ არის ეს გადახდის უნარო, ანუ სოციალურად დაუცველი ფენას და არის განსაზღვრული სისხლის სამართლის კოდექსის გარკვეული თავები და მუხლები, მხოლოდ ანუ ძალიან ვიწრო შემთხვევებია, როდესაც სახელმწიფო თავისი ხარჯით უზრუნველყოფს ადვოკატს. და ისე, ანუ სტანდარტულ ოჯახებს, რომელსაც შესაძლოა შემოსავალი არც მეტი ბევრი ჰქონდეს, მაგრამ არც სოციალურად დაუცველთა ფენას მიაკუთვნებოდეს, მათ ამ შემთხვევაში ვურჩევ სამომავლო გართულებების თავიდან აცილების მიზნით, რომ თავისი ხარჯით უზრუნველყოს ადვოკატის ყოლა დაკითხვის პროცესში. აი ამერიკაში ბრიტანეთი ახსენე, შენ იქ როგორ ხდება დაუშვათ ადვოკატის აყვანა, იქაც პირადი ხარჯებით. იქ არის სავალდებულო, პირადი ხარჯებით არ ხდება და ეს არის ბავშვთა ადვოკატი, უშუალოდ ვინც მხოლოდ ამ საქმეებზე მუშაობს და როგორც აღნიშნეთ, ანუ სახელმწიფო გამოყოფს თვითონ ადვოკატს და გამოკითხვა არ ხდება, ანუ იმ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენ სისტემაში ხდება. არ გაქვს შეხება გამომძიებელთან, არ გაქვს შეხება სხვა კი ბრიტანეთშიც ასეა და ამერიკის შეერთებულ შტატებში და განვითარებულ ქვეყნებში ძალიან დაცულია ბავშვთა უფლებები და ზრუნავენ იქ მეზობელს რომ ესმოდეს დედის ან მამის ხმამაღალი სიტყვა რომელიც ბავშვის მიმართ არის შესაძლოა მეზობელმა დარეკოს 9-1-1-ში გამოიწახოს სამართალდამცავი სისტემიდან თანამშრომლები და ამის გამო თქვათ მშობელს შეექმნას პრობლემა. ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შემდეგ, ანუ სოციალურ ქსელში საკმაოდ აქტიური ვარ და წავაწყდი რამდენიმე ესეთ პოსტს, კომენტარს, სადაც საზოგადოებას აბრკოლებს თითქოს აი ეს განვითარებული მოვლენები, ну მაინც ლუკას ამბავს რა შევეხო, რომ სკოლის დირექტორმაც კი თქვა, რომ ცოდნოდა საერთოდ არ დავრეკავდი, არა, უნდა დარეკონ ეს ვალდებულება, რა თქმა უნდა და უბრალოდ რომ როდესაც სამართალდარღვევას ფაქტს ხედავ თუ გონია რომ სამართალდარღვევა აუცილებლად უნდა დარეკონ 112-ში, რადგან შესაძლოა ძალიან დიდი მადლობა ლიკუნა. თავიდან მოხდეს ისე ძალიან დიდი მადლობა. კარგი რჩევები მიეცი ჩვენს მაყურებელს. ახლა ჩვენს ეთერში არის მთავარი საინფორმაციო ამბების დრო და ნინო გაზდელიანი არის პირდაპირ ეთერში. ნინო დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს პირდაპირ ეთერშია მთავარი 9-ზე.
პოლიციელებმა ადვოკატს სემეს მამუკა შაქარაშვილი ხუთმა სამართალდამცველმა საკუთარ სახლში ჯერ სკამზე ბორკილებით დააბა, შემდეგ კი ფიზიკურად გაუსწორდა. შემთხვევა რუსთავში მოხდა. დაშავებული ადვოკატის კოლეგების ინფორმაციით სახლში, სადაც დაზარალებულის შვილი და სიძე ცხოვრობენ, პოლიციელები ჩხრეკის ჩასატარებლად მივიდნენ. ისინი მამუკა შაქარაშვილს სახლში არ უშვებდნენ. შელაპარაკებაც სწორედ ამ დროს დაიწყო, რასაც პოლიციელთა მხრიდან ფიზიკური ძალადობა მოყვა. ადვოკატი მოგვიანებით თბილისში გადმოიყვანეს და ადმინისტრაციული ოქმის გაფორმების შემდეგ გაუშვეს. რუსთავში დაბრუნებისთანავე კი იგი ცუდად გახდა და სასწრაფოს გამოძახებად გახდა საჭირო. ადვოკატი წუხელ მისმა კოლეგებმა საავადმყოფოში მოინახულეს, ისინი შესაბამის უწყებებს მომხდართან დაკავშირებით დღეს მიმართავენ. პოლიციელებმა დააბეს, ხელბურკილები დაადეს მას, უკან ესე ვთქვათ, მოათავსებინეს ხელები და იმდენი უწყესო თავი გაუსიეს. არა მარტო თავი გაუსიეს, არამედ რეალური ან ჯანმრთელობას, მის ჯანმრთელობას საფრთხე ემუქრებოდა და ეხლა ვართ სამავთყოფოში, აღნიშნული პიროვნება არის სამავთყოფოში გადმოყვანილი, ასევე მისი უფლებები დაირღვა უხეშად, როდესაც მას ტელეფონი ჩამოართვეს და არათუ რუსთავში, არამედ თბილისში წაიყვანეს და ჩაუტარეს სასამართლო, ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში. თუმცა მტკიცებულების არარსებობის გამო სასამართლომ იგი გაათავისუფლა. როდესაც მივიდა მამუკა საკუთარ სახლში, რათა საგამოძიებო მოქმედებაში გარკვეულიყო, ამან გამოიწვია პოლიციელების აგრესია, ის მომენტალურად დააკავეს, მომენტალურად დასვეს სკამზე, ხელები შეუკრეს ხელბორკილებით და გამეტებით ურტყავდნენ, რამაც გამოიწვია ახლა ფიზიკური დაზიანებები, რაც მას გააჩნია, აშკარაა. საათნახევარია, რაც გადმოიყვანეს. ეს შეტყობინება შევიდა პოლიციაში, როგორც 112-ში დარეკვის დროსაც მიეწოდა ეს ინფორმაცია, ასევე სამედიცინო დაწესებულებამაც გადასცა ეს ინფორმაცია, თუმცა ამ დრომდე არავინ არ ჩანს, როგორც გაარკვიეს მე სამავთყოფოში, ელოდებიან ვიღაცის მითითებას, ზოგადად გამოცხადდნენ თუ არა, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს პოლიციის უმოქმედობაზე. პოლიციელების მხრიდან მოზარდზე ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი. ადვოკატი უფლებამოსილების გადამეტებისთვის გამოძიების დაწყებას ითხოვს. შემთხვევა რამდენიმე კვირის წინ მოხდა, თუმცა სად ამას უფლებადამცველი მოზარდის იდენტიფიცირების თავი და ნაცილების მიზნით არ აკონკრეტებს. ვახტანგ კი აყვება, რომ 16 წლის ბიჭი სამართალდამცველებმა გადამოწმების მიზნით ქუჩაში გააჩერეს და გარეგანი დათვალიერება ჩაუტარეს, თუმცა არ შეადგინეს შესაბამისი ოქმი. ამის შემდეგ მას არაუფლებამოსილმა პირებმა კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ჯიბეები შეუმოწმეს, რაღაც ნივთიერება ამოუღეს, ჩასვეს მანქანაში და კრიმინალური პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, სადაც გამოკითხვა ისე ჩატარდა, რომ ამ პროცესს არც მშობლები და არც ადვოკატი დასწრებიან. მოგვიანებით არასრულწლოვანი კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ნარკოლოგიურში წაიყვანეს და არა გააცნეს უფლება, რომ ეს პროცედურა ნებაყოფლობითი იყო. ადვოკატის თქმით, ბავშვი სახლში ღამის პირველის ნახევარზე მიიყვანეს. მოზარდი თითქმის 7 საათზე მეტი იმყოფებოდა სამართალდამცველებთან ერთად და ამ ხნის განმავლობაში ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდებოდა. ადვოკატის შეფასებით ამ საქმეში არაერთი პროცედურული დარღვევა იკვეთება. ვახტანგ ესაკიამ ამ ფაქტზე ინფორმაცია უკვე მიაწოდა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. საპოლიციო რეიდის დროს ერთ-ერთ დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთ ქალაქში მოხდა არასრულწლოვანის კონკრეტულად 16 წლის პირის შეჩერება. შეჩერების შედეგად დაიწყეს გარეგანი დათვალიერება. ამის შემდეგ პირის მიმართ განხორციელდა ამოღების ფაქტი, ვერ მოგაწვით ინფორმაციას კონკრეტულად რა ნივთიერების, მაგრამ ეხებოდა საქმე ნაკლებად მძიმე დანაშაულს. ამის შემდგომ ამოღების დროს, როგორც მოხსნილა სამართლის საპროცესო კოდექსი თვალისწინებს, ამოღება უნდა განხორციელდეს პროკურორის ან გამომძიებლის დადგენილებით. გამომძიებელი და პროკურორი საერთოდ არ იყო ადგილზე, იყვნენ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, რომლებმაც მოახდინეს ამ ნივთიერების ამოღება. პირს არ გააცნეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გამოკითხვა იყო ნებადართული. მით უმეტეს სისხლის სამართლის პროცესი შეღავათებს თვალისწინებს არასრულწლოვანთან მიმართებაში. კონკრეტულად არასრულწლოვანს აქვს სავალდებულო ადვოკატი, მოგეხსენებათ და ასევე მშობელს უნდა ქონოდა ინფორმაცია, რომ არასრულწლოვანი იყო დაკავებული. არასრულწლოვანმა მოითხოვა გათავისუფლება, მაგრამ პოლიციელებმა არ მიცეს ამის უფლებაში. მთავარი არქის 15 წლის ლუკას ირაძის საქმის ახალი სკანდალური მასალები ხდება. ცნობილი წყარო ძალოვანი უწყებიდან გვიყვება, რომ პოლიციამ სკოლის მოსწავლის საქმეში აკრძალული მეთოდები გამოიყენა. ჯერ 15 წლის გოგოს მიაცემინა ჩვენება, რომ წარწერების სკოლის ტერიტორიაზე მისმა უახლოესმა მეგობარმა ლუკას ირაძემ დატოვა, მას შემდეგ კი რაც ლუკას ირაძემ დანაშაული არ აღიარა, არასრულწლოვანები ერთმანეთს პოლიციის განყოფილებაში დაუპირისპირა. მოწმეთა დაპირისპირება კი კანონით 2010 წლიდან აკრძალულია. პოლიციის
განყოფილებაში მძიმე ფსიქოლოგიური ზეწოლის შემდეგ გოგომ თვით დაზიანებები მიიყენა. მისი სკანდალური ჩვენება სახელმწიფო ინსპექტორს საქმეში აქვს. ლონდა თოლორაიას უწყებამ გადაუდებელი აუცილებლობის მოტივით ამოიღო დიღმის პოლიციის პირველი განყოფილების კამერების ჩანაწერებით. მასალა 7 საათიანია. წყაროს ინფორმაციით ამ კადრებით დგინდება, რომ მოზარდების ტრაგედიაში დამნაშავე მხოლოდ მარიანა ჩოლოიანი არ არის და სახელმწიფო ინსპექტორს შესაძლოა დიღმის პოლიციის უფროსისა და მისი მოადგილის დაკავებაც მოუწიოს. საქმეში ეჭვებს კიდევ ერთი გარემოება აჩენს. გარდაცვლილი მოზარდის ოჯახის უფლებადამცველი ამბობს, რომ ლუკას ირაძის გამოკითხვას არაუფლებამოსილი პირი, მწვანე სკოლის მენეჯერი გოჩა კალანდაძეც ესწრებოდა, თუმცა რა მოტივით უცნობია. არაუფლებამოსილი პირი ესწრებოდა ასევე გარდა პოლიციელებისა, მწვანე სკოლის მენეჯერი უშუალოდ ესწრებოდა ლუკას გამოკითხვას, რაც ჩოლოიანი უარყოფს, რომ ესწრებოდა, ანუ იქნება როგორც ჩანს კამერებში არის ყველაფერი. საქმეში ასევე დევს ამ მენეჯერის გამოკითხვის ოქმით, რითიც ამართლებენ, რომ თუ რისთვისაც მივიდა ეს ადამიანი განყოფილებაში. თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, თუ გამოკითხავენ, შეგიძლია წაბრძანდე, წახვიდე სახლში, ასე ვთქვათ, დატო განყოფილება, რაც ამ შემთხვევაში არის. გამოკითხეს როგორც ჩანს და შემდგომ მაინც დარჩა ლუკას გამოკითხვაზე. ფაქტობრივად არც უკვე ვერავერ მალავს მაგ რეალობას, რომ მართლა იყო ეს დაპირისპირება არასწორნებს შორის და რაც რა თქმა უნდა უხეში დარღვევა არის, რაც მიუღებელი არის, წლები არის, უკვე ეს მეთოდი ამოღებული არის. როდესაც მე ვარ გაუნძიებელი და ხედავ ჩემს გვერდზე გაუნძიებელი ატარებს ამ საბჭოური მეთოდის დაპირისპირებას, ნათელი არის, რომ ხელმძღვანელმაც იცის, რომელიც მანდ არის კაბინეტში და პერიოდულად გამოდის და შედის. 15 წლის მოზარდის ლუკას ირაძის საქმეზე გამომძიებელ მარიანა ჩოლოიანს ბრალს დღეს ოფიციალურად წაუყენებენ. ჩოლოიანი, რომელსაც ჩვენების მიცემის იძულებას ედავებიან, დანაშაულს არ აღიარებს. სახელმწიფო ინსპექტორის ოფისში კი ამ საქმეზე გამოკითხვები ისევ გრძელდება. გუშინ გვიანობამდე პასუხობდნენ კითხვებს მწვანე სკოლის წარმომადგენლები, გამოკითხეს პედაგოგი, დირექტორის მოადგილე და დაცვის სამსახურის თანამშრომელი. მე დილით აღმოვაჩინებ დაცვის უფროსმა დამირეკა, ჩამაყენა საქმის გულში, რომ იყო სკოლის კედლებზე წარწერები, ნახე, შემდეგ ნახე საიდან იყო ეს პიროვნება შემოსული, რო შედის სკოლაში, წარწერებს რო აკეთებს, იდენტიფიკაცია ვერ მოახდინეთ, ჩავაყენა ისე დაცვის უფროსის საქმის გულში და დირექტორის, შემდეგ ჩათვალეს საჭირო და გამოიძახეს პოლიცია. აინტერესებდათ ვიცნობდი თუ არა მე ამ მოსწავლეს, მე განაცხადი პასუხობრივი იმას პირადად არ ვიცნობდი, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩემი მოსწავლე, მე სკოლაში არის რამდენიმე სექტორი, ლუკას სწავლობდა საჯარო სექტორზე, მე გახლავართ კერძო სექტორის მასწავლებელი, შესაბამისად მასთან არცერგოს მასწავლებელს, არცერგოს ხელმძღვანელს არ ჰქონია შეხება. პოლიციელი დაჭრეს ბათუმში, მასყელის არეში ცივი იარაღით აქვს ჭრილობა მიყენებული. მთავარმა არხმა ექსკლუზიური კადრები მოიპოვა, რომელიც სათვალთვალო კამერითაა გადაღებული და თავდასხმის მომენტია ასახული. შემთხვევა ჭავჭავაძის ქუჩაზე მოხდა. ვიდეოში კარგად ჩანს, რომ მოქალაქე საპატრულო მანქანას აჩერებს. მიდის პატრულთან და დანის მოქნების შემდეგ გარბის, თუმცა მას მეწყვილე პატრული ადგილზევე აკავებს. დაჭრილი ოთარ თავართქილაძე ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც გუშინვე ჩაუტარდა ოპერაცია. იქიმის თქმით, მას ცივი იარაღით ჭრილობები ყელის არეში და ხელზე ჰქონდა. ამ დროისათვის პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული და მისი ცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დაჭრილი პოლიციელი ოთარ თავართქილაძემ კლავჭიდელია. პირველივე წუთებიდან სწორი გადაწყვეტილებით პაციენტის ჯანმრთელობა და სიცოცხლე შეინარჩუნეს, როგორც კლინიკის დირექტორმა მოახსენათ, მისი მდგომარეობა გადატანილი ოპერაცია შეესაბამება, ამჯერად არის სტაბილური და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ის ჯანმრთელი და ულმებელი გაეწეროს ამ კლინიკიდან. საპატრულო ეკიპაჟი მოძრაობის დროს შეაჩერა მოქალაქემ, როდესაც პატრული ინსპექტორი გადმოვიდა ავტომანქანიდან, მას მოულოდნელად ცივი იარაღით მიაყენა ჭრილობა ყელის არეში, ხოლო მეწყვილეს მიერ ადგილზე იქნა დაკავებული აღნიშნული პირი. აიძულებდნენ თუ არა 15 წლის ლუკას ირაძეს სამართალდამცველები აღიარებითი ჩვენების მიცემა. სამოქალაქო სექტორი დროულ და ეფექტურ გამოძიებას ითხოვს. არასამთავრობოების წარმომადგენელთა თქმით, ისინი დააკვირდებიან, როგორ წარმართავს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საქმეზე სამართლებრივ პროცესს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. მათი შეფასებით, შინაგან საქმეთა მინისტრმა პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა აიღოს.
ვარაუდობთ, რომ შესაძლოა იყოს კავშირი ამ ორ გამოკითხვას, ორი დღის განმავლობაში გამოკითხვასა და ლუკას მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას შორის პირველი სწორედ ეს უნდა დადგინდეს. ერთი, მეორე ცხადია არის ის, რაც ბევრად უფრო მარტივი დასადგენია ალბათ, არის ის, რომ მის მიმართ ხორციელებოდა თუ არა ზეწოლა, ჰქონდა თუ არა იძულებას ადგილი, მინიმუმ 3 გამომძიებლის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს კიდევ, რომლებიც სხვადასხვა ფორმით იყვნენ ჩართული ამ გამოკითხვის პროცესში, ზოგი მეტი ინტენსივობით, ზოგი ნაკლები ინტენსივობით. ინსპექტორის სამსახურს ახალი კომპეტენციის და ახალი უფლებამოსილების ფარგლებში მოუწევს საზოგადოებისთვის დამტკიცება იმის, რომ რეალურად ის მართლაც დამოუკიდებელი ორგანოა, რომ მთავარია სახელმწიფომ უნდა თქვას, რომ თითოეულ პოლიციელმა უნდა დაიყვანოს და გააგებინოს, რომ ისინი არიან მხოლოდ იმიტომ უკეთესების სხვებზე, რომ მათ შეუძლიათ ადამიანის უფლებების დაცვა, პატივისცემა და კანონმორჩილება. მოზარდთა გამოკითხვის დროს ამ პროცესში ფსიქოლოგების ჩართვის აუცილებლობაზე საუბრობენ სპეციალისტები. მათი აზრით ასევე მნიშვნელოვანია რისკების სწორად შეფასება. მსგავსი ფაქტები კი ფსიქოლოგების თქმით ფრთხილად და სწორად უნდა გაშუქდეს. მათი აზრით ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ადეკვატურ გამოხმაურებას. ნებისმიერ შემთხვევაში არა მხოლოდ ბავშვისთვის, დასრული ადამიანისთვის ამ სისტემასთან შეხება არის სტრესული. ძიმე ტკივილთან და პროტესტთან არის დაკავშირებული, ეს ერთმნიშვნელოვნად ჩანს. თუმცა რადგან ამ ყველაფრის უკან დაუშვათ რატომ მაინც და მაინც ამ სკოლის კედლებზე აღმოჩნდა ეს წარწერა, ვის ეძღვნებოდა ეს მთელ სამყაროს და ამის ადგილად ეს სკოლა აირჩია, თუ რა რის მიმართ ჰქონდა მას პროტესტი ჩვენის არ ვიცით. და რა თქმა უნდა აქ სწორედაც იმიტომ რომ ბავშვმა ასეთი წარწერა გააკეთა ორმაგად უფრო მეტად უნდა მოფრთხილებოდა ბავშვს სკოლაც და პოლიციაც. ამ სამართალდამცავ ორგანოებში არიან ადამიანები, რომლებიც არ უნდა მიაკარო მოზარდს, არ უნდა მიაკარო მეორე ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია გაგება, ცოტა ჰუმანურად შეხედოს პრობლემა. ზოგადად პრობლემის ადეკვატურად აღქმა არ შეუძლია. არ შეიძლება ბავშვებს ასე როგორ გითხრათ, აი მარტივად წყვიტავდეთ მათ პრობლემებს, მარტივად უყურებდეთ, უბრალოდ დავრეკეთ პოლიციაში, უბრალოდ წაიყვანეს თვითონ დაკითხვაზე. თითქოს დედაც იქ იყო, აღმოჩნდა მე რომ ყოველთვის არ იყო. ანუ ძალიან ბევრი დარღვევა, აი ესე ნაბიჯ ბევრ ადამიანს შეეშალა სამწუხაროდ და მივიღეთ ის ტრაგედია, რაც მივიღეთ. პოლიტიკურმა პარტიებმა დღეს დაგეგმილი პარლამენტის პიკეტირება გააუქმეს. ეს გადაწყვეტილება ლუკას ირაძის ტრაგედიას უკავშირდება და ამიტომ აქცია პარლამენტთან დღეს აღარ იქნება. თუმცა სწორედ 15 წლის მოზარდის თვითმკვლელობის გამო, რასაც პოლიციის მხრიდან ზეწოლას უკავშირებენ, პროტესტს გააგრძელებენ დღესაც სამოქალაქო აქტივისტები. გუშინ მათ ბოლო აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გამართეს და ძალადობრივი სისტემა გააპროტესტეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მოპირდაპირე მხარეს გზის სავალ ნაწილზე მათ წარწერებით დატოვეს, რის გამოც რამდენიმე წუთით საავტომობილო მოძრაობა შეფერხებული იყო. პოლიციამ აქტივისტებისგან სავალი ნაწილის გათავისუფლება მოითხოვა, რასაც მათ შორის დაპირისპირება მოყვა. ბავშვებმა უნდა იცოდნენ, რომ პრობლემა სისტემაშია და ჩვენ მას შევცვლით. ამიტომ ვართ აქ და ვაკეთებთ ამ დიდ წარწერას პირდაპირ აი იმ ლამაზი გამჭვირვალე შენობის წინ, რომელიც სიამოვნებაში სისხლით არის მოთხრილი. ამ ცხოვრების დედაც, ამ სისტემის დედაც, აი მე მოხუცი ქალი რას ვლაპარაკობ შვილო. ეგ სისტემა, მკვლელი სისტემა არის ჩამოსაშორებელი. 15 წლის მოზარდზე სამართალდამცველთა შესაძლო ზეწოლა გააპროტესტეს დედებმა ზუგდიდში. მე ლუკას დედა ვარ, ამ გზავნილით ისინი პარკში შეიკრიბნენ, მოძალადე პოლიციელების დასჯა მოითხოვეს და ძალისმიერი მეთოდებით ჩვენებების მოპოვება გააპროტესტეს. დღეს ყველანი ლუკას მშობლები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი დედები ვართ, ვინც აქ ვართ გამოსულები და ვაპროტესტებთ იმას, რომ პოლიცია არ მოექცეს ბავშვებს ისე როგორც შეიძლება მოექცეს ზრდასრულ ადამიანს, თუმცა არც ეგ არ არის სწორი. ძალიან საგულისხმოა, რომ 10 დეკემბერს მოხდა ამ ბავშვის ესე ძალადობრივად გამოკითხვა, იმიტომ რომ 10 დეკემბერი არის ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაო დღე და სწორედ ამ დღეს ჩვენს სისტემამ წაგვართვა ბავშვი. დღეს ლუკა არის სისტემის მსხვერპლი, ისევე როგორც დემური რამდენიმე წლის წინათ და ისევე როგორც სხვა ახალგაზრდები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში იქიდან გამომდინარე, რომ ინსტიტუციები ვერ უზრუნველყოფენ სწორად და ეფექტურად მუშაობას, იღუპებიან. მე ნამდვილად არ მინდა ასეთ საქართველოში ვიცხოვრო.
და დღის სხვა თემები ერეკლე კუხიანიძის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას ითხოვს ნაციონალური მოძრაობა. ლევან ხაბეიშვილის შეფასებით კუხიანიძე რუსული სპეცსამსახურების დავარებას ასრულებს და ამას საოკუპაციო ხაზთან ახლოს მდებარე სოფელ საკორინთლოში საკრებულოს დეპუტატის მიერ გაკეთებული განცხადებებით ადასტურებს ჯაშუშობა უცხო ქვეყნისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარება და საქართველოს ტერიტორიული ხელშეუხებლობა. ოპოზიცია საკრებულოს წევრს სისხლის სამართლის კოდექსის ამ მუხლების დარღვევაში ადანაშაულებს. შენ რო პატივი უნდა ვცეთო ოკუპირებულ ტერიტორიაზე დადღაბნილ რაღაცა კანონებს და ვალდებულიც ვართო რომ აი ოკუპანტებს რო პატივი უნდა ვცეთო. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი განცხადება დამატებით კიდე მისი მხრიდან და საკრებულოს დეპუტატები როცა წუწუნებენ რომ სამართლებრივად არ შეგვიძლიაო მისიო გაყვანა საკრებულოდან რომ მე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსაც პროკურატურასაც მივმართავ დაიწყოს გამოძიება და შემდეგ მოხდეს ამ ადამიანისთვის უფლებამოსილების შეჩერება. შეუძლია ბრალი დასდონ ამ ადამიანს რომ მოქმედებს რუსეთის დაზორვის ასე ვთქვათ მითითებებით. ყველანაირი ზეწოლას ბანოსებთ რასაკვირველია. ეს იქნება საკრებულოს ხდომებზე თუ მოვა საკრებულოს ხდომებზე. ეს იქნება ასევე რეალურად საჯარო სივრცეში. ამიტომ ადამიანს, რომელიც ვაჟა გაფრინდაშვილს აგინებს და ეხლა რაღაც სულელურად ჩადის ოკუპაციის ხაზზე და იქ რაღაც ჟურნალისტებს აყენებს შეურაცხყოფას და ყოველ შემთხვევაში რაღაც აბსურდულ განცხადებებს აქვს, ამ ადამიანს არავითარი მორალური უფლება არ აქვს წარმოადგენდეს თბილისელებს საკრებულოში. ერთი პირი დააკავა პოლიციამ ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ კასრისწყალში მომხდარი მკვლელობის ფაქტზე. ადგილობრივების თქმით, ერესტო ღულელაურს შირაქის ველზე საქონელი ჰყავდა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაყიდა. მეზობლები მკვლელობას სწორედ ამ ფაქტს უკავშირებენ. გადაკვალიფიცირდა მუხლით და თვითმკვლელობამდე მიყვანის ნაცვლად გამოძიება ახლა განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. ადგილობრივების ინფორმაციით ერესტო ღულელაური ჯერ დააყაჩაღეს, შემდეგ კი თავში ბლაგვის საგანი ჩაარდეს. მამაკაცი საკუთარ სახლში გარდაცვლილი მას შემდეგ იპოვეს, რაც რამდენიმე დღის განმავლობაში სოფელში აღარ გამოჩნდა და ძებნა დაუწყეს. იქნელი ყავდა გაყიდა და მარტო იყო აქ ბიჭები ქალაქში ცხოვრობენ. პოლიცია რო აქ იყოს ასე არ იქნებოდა. მოკლესო და მეტი არაფერი არ თქვით. რითი არის მოკლული იციან იარაღით, დანით? არ თქვეს არაფერი. ასეთი იყო დღის ამბები 9 საათზე, ჩვენ 10-ზე დაუბრუნდებით, ახლა კი პირდაპირ ეთერს, რა თქმა უნდა, განაგრძობს შენი დილა. რა თემები გაქვთ რითი აქცევით? დიდი მადლობა ნინო, ასეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის. ასე რომ აუცილებლად უნდა გვიყურო ნინო. რა თქმა უნდა. ხო, რა ვიცი, არ არის კარგი სიტუაცია პოლიტიკურად ნამდვილად საქართველოში, თუმცა ამინდი მაინც შენს მხარეს არის და გონი გათენდა უკვე კი გათენდა და მზეც არის და ეს მზე რაღაცნაირი საშემოდგომო ამინდები დაგვემთხვა. არა, მიხარია, როგორ არ მიხარია, მაგრამ იმასაც ველოდები, ხო იცი? კი, აუცილებლად იქნება პირობას გაძლევ. დროა შემოვიყვანოთ ჩვენი დავითი, რომელიც კიდევ ერთხელ გაგვაცნობს ამინდის პროგრამას. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და რაღაცა საინტერესო ამბებს მოგვიყვება კიდევ. და არა მღრღნელებს. არა მღრღნელებსე. კი, ნამდვილად გათენდა მზეც ანათებს და საკმაოდ კარგი ამინდია. და მოდი მაყურებელს ეს მერე და ვითამაშოთ ეს. წრეში ბურთი ვითამაშოთ. მოდი პირველ რიგში მაყურებელს გავაცნოთ ამინდი დღევანდელი და შემდეგ გადავიდეთ სხვა თემებს. დასავლეთ საქართველოს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა დღეს მოსალოდნელი უმეტესად უნალექოდ დასავლეთის ქარი დაახლოებით 8-13 მეტრწამი. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს ასევე უმეტესად ღრუბლიანობა მოსალოდნელი უმეტესად უნალექოდ და ქარს რაც შეეხება 10-15 მეტრწამი იქნება დაახლოებით. სოხუმში დღეს უნალექო დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 17 გრადუსი, ბათუმში უმეტესად უნალექო დღეა, ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუსი, ოზურგეთში ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ზუგდიდში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. რაც შეეხება ამბროლაურს, ტემპერატურა დღეს დაახლოებით 15 გრადუსი იქნება, ფოთში დღეს 18 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ქუთაისში ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება დღეს, უმეტესად უნალექოდ. ონში დღეს ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. მესტიაში ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება, ახალციხეში დღეს 13 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ.
გორში ტემპერატურა დღეს 15 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექად გუდაურში დღეს არის ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება. რაც ეხება ცხინვალს, ტემპერატურა 14 გრადუსია. თელავში დღეს 15 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექად. რუსთავში დაახლოებით 16 გრადუსია მოსალოდნელი, ხოლო რაც შეეხება თბილისში დღეს დაახლოებით 15 გრადუსი იქნება ტემპერატურა. ძალიან მაგარი ამინდებია. მე რა მემართება რა მჭის ხო, მაგრამ ისეთი ამინდებია ბაკურიანში, მესტიაში, გუდაურში, რომ მე მგონი წელს სეზონი თუ არ მოთოვა, ნამდვილად ჩავარდება და არა, არ ჩავარდება, ფილამურების მოყვარულებისთვის ეს რაღაცა კატასტროფული ამინდებია, სითბოა, სავარაუდოდ თოვლიც არ არის გუდაურ არავითარ შემთხვევაში არ ჩავარდება, მოთოს გუდაურში ბაკურიანში. 19 გრადუსია ოზურგეთში, ზუგდიდში ძალიან. ხო და ვიძა ვამბობ მე რომ ეს დასავლეთი არის ჩემი და უნდა სიბერეში მაინც გადავიდე საცხოვრებლად იქის მხარეს სიტყვაში. ბათუმში არის 18 გრადუსი და ასე რომ რა ვიცი. თან ძალიან მიყვარს ბათუმი, ჩემი საყვარელი ქალაქია. აქედან შეგიძლია ცხოვრობდი კიდევაც ბათუმში, კი 2 წლის. ბათუმზე საუბრობდით და ამინცად შეეხება უნალექო ამინდები კი გვაქვს, მაგრამ ცურვად ვიცით რომელიმე ორი. სამწუხაროდ მე მაქვს უნდა ესე განვაცხადო ხმამაღლა ფობია მაქვს. წყლის. მართლა? სიღრმის მეშინია და თუ ფეხს არ ვდგამ არ შემიძლია. ისე იკითხა დავითმა რომ პირველ შემდგენია რომ ეს ამბავი არ მოგეწონება მაინც. პირველი ინფორმაცია იყო ჩემ ფობიაზე და მეორე ინფორმაცია ჩემ ფობიაზე. ხო, მე ეს ფობია სამწუხაროდ მაქვს და მაწუხებს მინდა რომ დავწლიო და შესაძლებელია სხვათა შორის ფობიების დაძლევა თუ ძალიან მოინტერესებს ადამიანს. ხო, რაც შეეხება ამ სეგმენტის ამბავს, შემოდგომაზე გამოქვეყნდა ახალი კვლევა, რომელთაც ზოგადად ვიცით, რომ კლიმატის ცვლილებების გამო ზღვის დონის მატება არის ერთ-ერთი საკითხი, რაც ჩვენ გვემუქრება და არსებობს სხვა პროგნოზები, თუ როგორ შეიცვლება, როგორ მოიმატებს, ასე ვთქვათ, ზღვის დონე და გამოქვეყნდა კვლევა, რომლის მიხედვითაც ადრე რა პროგნოზებიც ჰქონდათ, თურმე ის იყო ზედმეტად ოპტიმისტური და აღმოჩნდა, რომ ბევრად უფრო სავალალო შედეგები შეიძლება დადგეს. უფრო დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ, ვიდრე გვეუბნებათ. ანუ შეიძლება წაგვეკოს წყალმა? კერძოდ 2050 წლისთვის არის ეს გათვლილი, აი ხო ჩვენ რუკასაც ვხედავთ მაგალითად, აი ჩანს აი შანხაი მარცხნივ არის ძველი პროგნოზი, მარჯვენა მხარეს არის ახალი პროგნოზი და ვხედავთ რომ შანხაი დაიძირას წყალში და ჩანდა რომ დიდი ნაწილი შანხაის შემთხვევაში იყო შანხაის ცენტრზე, შეიძლება ცენტრი საკმაოდ პრობლემები შეექმნას ამის გამო. აი ხო ვხედავთ მაგალითად ვიეტნამი ჩანს და აი რამდენად რამხელაზე არის შესული წყალი ხმელეთზე, ასე ვთქვათ. რამდენ რეგიონზე ვრცელდება, დავით? ეს არის მთელი მონაცემები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის და უბრალოდ აქ ამორჩეული მაქვს რამდენიმე ადგილი რეგიონი, სადაც განსაკუთრებით მძიმე შედეგები შეიძლება დადგეს. და ხო, კიდევ იმის შეიძლება რომ ოკეანის პირა ქვეყნები არის ერთადაც ჩვენ ვქნა. აქ კონკრეტულად არის ნაჩვენები, აი მიქცევა მოქცევის დროს, როდესაც წყლის დონე იმატებს, რა დონეზე შევა ხმელეთზე ეს წყალი და რა ნაწილს დაფარავს. და საკმაოდ ცუდი შედეგებია როგორც ხედავთ, აი ჩვენ როგორ შეგვეხება და სხვათა შორის ჩვენთან ასე გამოკვეთილი არ იყო, ასე ვთქვათ, ნაკლები საფრთხე გვემუქრება ამ კუთხით, ამ პროგნოზის მიხედვით. თუმცა 2050 წლამდე ცურვა აუცილებლად უნდა იყოს. ცურვა უნდა ვისწავლოთ. აუცილებლად ვისწავლი. დავძლევ ჩემ ფობიას. ეს ახალი პროგნოზი გამოქვეყნდა იმის საფუძველზე, რომ თანამგზავრული მონაცემებისგან ახალი ალგორითმი შექმნეს, რომელიც უფრო ზუსტად აღიქვამს ხმელეთის დონეს და ხელოვნური ინტელექტი არის ხელგამოყენებული და ისეთი გათვალისწინებულია ისეთი ფაქტორები, როგორც არის შენობების სიმაღლე და უკეთესად არის გაზომილი მოკლედ ხმელეთის, ასე ვთქვათ. ჩვენ როგორ შეგვიძლია ვებრძოლოთ ამ პრობლემას? ჩვენ შეგვიძლია პირველ რიგში ამ საკითხებზე როცა ვსაუბრობთ, ხოლმე ერთი ადამიანისთვის ძალიან რთულია რომ ამ ყველა პრობლემას შეეჭიდოს, მაგრამ ის რაც ყველას შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ის რომ გავავრცელოთ ამაზე ინფორმაცია და ასე ვთქვათ, ყველა ადამიანს შევატყობინოთ, რომ ასეთი რაღაც შეიძლება გვემუქრება. მაგრამ სხვა არის რაღაცა უშუალოდ ჩვენ არ გვემუქრება და მიხარია ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არც დაგვემუქრება. ბრძოლას რაც შეეხება, ეს უფრო ვრცელი საკითხია, უნდა პირველ რიგში კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლა არის ის რაც ყველა უნდა ვაკეთოთ და გავუფრთხილდეთ გარემოს და არ დავაბრძოლოთ პირველ რიგში არ გავჩეხოთ ეკოლოგიურად სუფთა ხო, იცი ახმა როგორია, იცი ადამიანების ახმა რომ აი ამ
პრობლემასთან ბრძოლის, რომ ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ და ვერ ხვდება თვითონ, რომ თვითონ არის ერთ-ერთი იმ ყველათაგანი რა, რომ თვითონ უნდა ებრძოლოს და ესე მოხდება ხალხის გაერთიანება რაღაცნაირად. და ასევე იყო რჩევები, რა შეიძლება გაკეთდეს და საინტერესოა ეს რჩევები. ერთ-ერთი არის რომ შესაძლებელია აშენდეს სხვა ბარიერები, რომელიც ამ წყალს ასე ვთქვათ შეაჩერებს, ან რაღაც ნიადაგის კუთხით მოხდეს გამაგრება ასე ვთქვათ და სპეციალური ჯებირები აშენდეს. თუმცა აქამდე ასეთი რაღაცები გაკეთებული არის და სამწუხაროდ საკმარისად ეფექტური არ არის ხოლმე როგორც წესი. მაგრამ ხო, მაინც მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ ჩვენ. და კიდევ 2050 წელს ან დაახლოებით ისეთი ვესურათ იქნება როგორც 2012 ფილმი. გახსოვს? შეშინებული რო იყო მთელი სამყარო რო 2012 წელს. ესეთი წვავე არის. ხო, იმედია კიდევ უფრო განვითარდება ეს რაღაცები და კიდობანი ავაშენოთ, დიდი კიდობანი. მაგრამ ჩვენ როგორც ჩანს არ გვემუქრება ასეთი დიდი საფრთხე ყოველ შემთხვევაში ნაკლებად რომ დაიტბოროს ახლა ჩვენი ქვეყანა და ამიტომ ტურისტებსაც ველოდებით 2050 წელს როგორც ჩანს. თუმცა ერთი საკითხი კიდევ ის არის რომ ამის გამო ბევრი ადამიანის შეიძლება გადასახლება მოხდეს იმის გამო რომ უბრალოდ რაღაც რეგიონებში ვეღარ იცხოვრებენ ადამიანები წყლის გამო და შესაბამისად ეს შეიძლება რაღაც კონფლიქტების წყაროც გახდეს და მოკლედ ძალიან ცუდი მომავალი დავხატეთ ახლა. ხო, რა ვიცი, დაგუზაფრეთ ძალიან იმათ სახალისო ამბებს ხო უყვება. შაბათს არ მოდის, რა ვიცი. კოკო, გასაჭირშია. ეხლა მოუწევს გადაცემის დასრულების მერე რომ იმეცადინოს შენთან ერთად და ერთად. იცი რა ვთქვი წინაზე ონის მაგივრად? ომი. ომში რაღაცა და გამოაცხადე. მე რამდენი გრადუსი. კიდევ რამე ხომ არ მოგიმზადებია ჩვენთვის. დღეს ძირითადად კლიმატურ საკითხებზე მაქვს მომზადებული ამბები. სხვა შევეშ ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ ერთ-ერთ საინტერესო თემაზე, თუ რა განსხვავება ამინსა და კლიმატს შორის. ალბათ უყურებთ თქვენ ამასაც, მაგრამ კიდევ ერთხელ ესე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ საკითხთანაც კავშირშია, რომ ეს წყლის დონის მატება, კლიმატის ცვლილება ამინდი არის უფრო მცირე მასშტაბებში, მცირე დროის განმავლობაში მიმდინარე უშუალო ცვლილებები, ტემპერატურა იქნება ეს თუ ნალექი თუ სხვა და კლიმატი არის ეს უფრო გასაშუალოებული დიდი ხნის 10 წლეულების განმავლობაში თუ რაიმე ტენდენცია შეიმჩნევა ამინდში, შემდეგ ის უკვე ასე ვთქვათ გადის კლიმატში. ეს დროშა მასთან ბრძოლის დროშა აიღო იმ ახალგაზრდა გოგონამ გრეტა თუნბერგი, ხო? ეხლა დაბრუნდა სხვათა შორის სახლში და დროებით შესვენება გამოაცხადა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში დადიოდა ეს სოფლის გარშემო და სხვათა შორის არ იყენებდა ისეთ ტრანსპორტს, როგორც არის თვითმფრინავი მაგალითად და ხო, კი ვიცი. სწორედ ეკოლოგიურად არ არის ესე იგი მავნებელია ეკოლოგიურად და ამიტომ თვითმფრინავს არ იყენებ და ახლა შეგიძლია შენა იყო ეს დროშა და გრეტას მაგერაც არა გრეტა ისენებს შენა იყო ეს დროშა, თუმცა შეგიძლია ახლა დაისვენო და მე შემოგვიერთო. მესამე ბლოკში ისევ გელოდებით ამინდის პროგნოზით, მათთვის ვინც მესამე ბლოკში შემოგვიერთდება. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა დავით. თათია. ახლა დროა. გადავიდეთ ჩვენს ძალიან მაგარ თანაწამყვანთან, რომელიც ხელოვნების სფეროზე, ისევე როგორც ყოველ ხუთშაბათს გვიყვება და მოგვიყვება. და ძალიან საინტერესო თემა აქვს დღეს მომზადებული ანუკას და ასევე ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად არის და დროა გადავინაცვლოთ ჩვენს რბილ დივანზე. მოდი. როგორც დაგპირდით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ან. დილამშვიდობის ან. კიდევ ერთხელ მაყურებელს მივესალმები კიდევ ერთხელ. როგორც დაგპირდით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებ. ცოტა ხანი სტუმრებთან ერთად სანამ შემოვლენ, მანამდე გეტყვით რომ ძალიან საინტერესო სტუმრები გყავს. ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს და სანამ ჩემი სტუმრები სანამ შემოვლენ, გეტყვით რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზრობა სახელოვნებო სფეროში, მაიამის არტკვირეული, რომელზეც ქართველი ხელოვანების მონაწილეობდნენ. პროექტ არტბიტმა წარადგინა ორი ქართველი ხელოვანი, ნათია ბუკიამ წარადგინა თამო ჯუღელი და ქეთი კაპანაძე და დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ნათია ბუკია და რომელიც არის გალერეის დამფუძნებელი და თამო ჯუღელი. ჩვენ შეგვიძლია სტუდიაში მოვიწვიოთ და უფრო დეტალურად ვისაუბროთ. დილამშვიდობის დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენი სტუმრები ხართ და მე როგორც ვიცი მაიამიდან დაბრუნების შემდეგ ჩვენთან პირველად ისაუბრებთ იქ წარმატების შესახებ. და მე გილოცავთ. ხო, ამ წარმატებას ჩვენ ძალიან გვიხარია.
პირველ რიგში ალბათ ყველასათვის საინტერესო იქნება ვისაუბროთ იმაზე, თუ რას ნიშნავს ზოგადად მაიამის არტ-ბაზრობაზე მოხვედრა და მით უმეტეს მე როგორც ვიცი, project art-ით უკვე მეორედ მოხვდა ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, ესე რომ ვთქვა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ მოგვიწვიეთ და დაინტერესდით ჩვენი ამბებით. ზოგადად ამ სფეროში რაღაც მოკლედ მოვყვები, რომ უფრო მეტად ადამიანმა გაიგოს, ესეთი სისტემა არის, რომ გალერეები სხვადასხვა ქვეყნიდან ყოველთვის მონაწილეობენ სხვადასხვა ქვეყანაში არტ-ბაზრობებზე, ეს არის ესეთი აპრობირებული მეთოდი, რომ სხვა ქვეყნებში და უფრო მეტად საერთაშორისო წარადგინონ თავიანთი მხატვრები და ჩვენც რაც დავიწყეთ ეს პროექტი და გალერეა, ყოველ წელს რამდენიმე ხელოვნების ბაზრობაზე დავდივართ სხვადასხვა ქვეყანაში. და ამ სფეროში ორი მთავარი მოვლენა არის. ერთი არის არტ-ბაზელის ხელოვნების ბაზრობა ბაზელში, რომელიც არის ივნისში და მეორე არის არტ-ბაზელის ხელოვნების ბაზრობა, რომელიც არის მაიამიში დეკემბერში. და რა თქმა უნდა, ამ ღონისძიებების გარშემო კიდევ ბევრი სხვა ღონისძიება ხდება, ასევე არის სატელიტური ეძახიან არტ-ბაზრობები, რომლებიც არის უფრო ახალგაზრდა გალერეებისთვის, სხვადასხვა პროფილები აქვს. და ასეთი არის ის არტ-ბაზრობა, რომელსაც ჩვენ ვიყავით უკვე 2 წელი მონაწილეობთ, რომელსაც ქვია ნადა, New Art Dealers, არის ერთადერთი რაღაც არა კომერციული რაღაც ის არის დაწესებულებასავით და ძირითადად დაიწყო ამერიკული გალერეები გაერთიანდნენ და დაარსეს და მე უკვე ცდილობენ რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო გალერეაც რაღაცნაირად თავის მართლა ოჯახში მიიღონ, ძალიან პრესტიჟული არის, ყველა ის ადამიანი, ვინც ჩადის, რომ არტ-ბაზელზე მივიდეს და დაათვალიეროს, სადაც არის უფრო მეტად, რასაც ეძახიან blue chip გალერეები, რომლებიც არიან ძალიან დიდები, ბევრ ქვეყანაში აქვთ, ვთქვათ, სივრცეები და ასევე წარმოადგენენ ძალიან წარმატებულ ხელოვანებს, ფაქტიურად ისეთებს, რომლებიც ყველა სახელით ვიცით, ეს არტ-ბაზრობა არის ისეთი გალერეებისთვის, რომლებიც არიან უფრო ახალგაზრდა მხატვრებს, მარტო ახალგაზრდა მხატვრებს არა, ხო, იქ ვთქვათ არიან გალერეები, რომლებიც უფრო რაღაც სხვა რაღაცა, უფრო ნახო რაღაც ახალი ტალანტი, ისეთი გალერეები, რომლებიც რაღაც საინტერესო რაღაცებს აკეთებენ, მეორე წელია უკვე მონაწილეობთ, სხვათა შორის შარშალ მონაწილეობდით 2 არტ-ბაზრობაზე ერთდროულად, იმიტომ რომ ორივე მიგვიღო, ეს პროცესი არის ესე რომ აგზავნი შერჩევის პროცესი. სტანდარტები თუ არის, ესეც მაინტერესებს. ესე კონკრეტული სტანდარტი, რასაც ვთქვათ, ეხლა ეს რაღაც ფორმულასავით გეტყვით, არ არსებობს, მაგრამ არის ძალიან კონკურენცია არის დიდი, იმიტომ რომ ყველა გალერეა, ბევრ გალერეას უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ რეალურად ვთქვათ, რა არტ-ბაზრობაზე მონაწილეობა უკვე იმაზე მეტყველებს, ვთქვათ, რამდენად, რაღაც სტანდარტების კუთხით, რამდენად წარმატებულია გალერეა, ვთქვათ, რაღაც სტანდარტს აკმაყოფილებს იმ კუთხით, რომ აკეთებს რაღაც კარგ გამოფენებს, წარმოადგენს კარგ მხატვრებს, უკვე რაღაც ამ სფეროში ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ნდობა და რეპუტაცია და ეს ერთ-ერთი შემადგენელი, რითიც შეიძლება მოიპოვო გალერეამ რეპუტაცია, არის ის, რომ კარგ ხელოვნების ბაზრობაზე მიიღო მონაწილეობა. აგზავნი შეთავაზებას და უკვე ისინი არჩევენ, შეიძლება მოხდეს თქვა wait list-ზე, შეიძლება დაელოდან საკმაოდ დიდი კონკურენცია და შარშან მოვხვდით 2-ზე ერთდროულად, ეს იყო ნადა და untitled, untitled-იც ეს მეორე არტ-ბაზრობა, რომელიც ასევე მაგ დროს მიმდინარეობს, არის საკმაოდ პრესტიჟული და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით ორივეზე და რაღაც ლევანდელ გამოფენაზე რომ ვისაუბროთ, და იყო მთავარი კონცეფციასა, რომ თქვა ჩანაფიქრი, თქვენი ნამუშევრის თამასაც მინდა ვკითხო. შენ ნამუშევრებთან დაკავშირებით ვთქვათ და როგორ შეეწყო შენი და ქეთის ნამუშევრები, ესეც საინტერესო. მე დავიწყებ და მე თამ გააგრძელოს. წელს რაღაც ყოველთვის ვცდილობთ რაღაც საინტერესო, მარტო ესე რომ რამდენიმე მხატვარს ვაგზავნით და თქვათ არაფრით არ დაკავშირებული, ესე ვცდილობთ რომ არ გავაგზავნით, იქიდან გამომდინარე რომ დიდი კონკურენცია და ვცდილობთ რაღაც საინტერესო შევთავაზოთ თქვათ არტ-ბაზრობას, ვცდილობთ რაღაც კონცეფცია იყოს, წელს კოტე ბოლქვაძე არის კურატორი და იმას ვთხოვეთ, რომ ერთად თქვათ შეგვერჩია ეს მხატვრები, ჩამოვყალიბდით თამო ჯუღელზე და რომელიც არის ახალგაზრდა და თქვათ ცოტა ხნის წინ დაიწყო ამ სფეროში
მოღვაწეობა, მაგრამ საკმაოდ ისეთი წარმატებულად კლავი ფაქტიურად და საინტერესო რაღაც ის იყო კომბინაცია და მეორე არის ქეთი კაპანაძე, რომელიც არის პირველი ქართველი ხალი კონცეპტუალისტი მხატვარი, რომელმაც დაიწყო 80-იან წლებში, 90-იან წლებში და რაღაცა იმ აგდროინდელ აფიშებიცაც რო გადახედოთ, ანუ იყო ფაქტიურად ერთადერთი ხალი მხატვარი, ანუ რაღაც კაც, ანუ ჯგუფი იყო ესეთი მეათე სართულს ეძახდნენ, რომლებიც უფრო თანამედროვე ხელოვნებას აკეთებდნენ და ქეთი იყო ერთადერთი ხალი და ანუ რაღაცა კოტემ ძალიან საინტერესო კონცეფცია შეკრა, ანუ იმასთან დაკავშირებით ორი ხალი, როგორც თამაშს აი რამდენად საინტერესოა თავი რაღაცა ქეთისთან ერთად პირველად იყო ჩემი და ქეთის კოლაბორაცია და მე მგონი საერთოდ პირველად იყო ჩემი კოლაბორაცია ვინმესთან ერთად, იმიტომ რომ სულ რა ვიცი, ძალიან ცოტა ხნის წინ დავიწყე ეს ყველაფერი. ძალიან კარგი იყო, ძალიან მომეწონა, იმიტომ არა რომ ჩვენი ბუსი იყო. ანუ მგონია რომ ჩემი ნამუშევრები და ქეთის ნამუშევრები რამდენადაც ძალიან განსხვავებულია, ჯერ პირველ რიგში, იმიტომ რომ ქეთი საერთოდ სხვა მედიუმში მუშაობს, სკულპტურა, ფოტო, ფერწერებიც, მაგრამ აქ წარმოდგენილი ქონდა სკულპტურა და ფოტოები და მე ფერწერები. აი ჩვენ ხედავთ ახლა ეკრანზე ზუსტად. ძალიან უხსებოდა ჩემი აზრით ნახატები ქეთის სკულპტურებს. ერთი მომენტი ნათიასაც ვეუბნებოდი, რომ რაღაც ქეთის რამოდენიმე სკულპტურა თუ არ ვიცი როგორ თქვა, ეს ჩაქუჩების სერია, ობიექტები, რომლებიც კედელზე იყო დაკიდებული. ეს ქეთის. და ჩემ ნახატს რო უყურებდი, მეგონი რომ ჩემი ნახატიდან იყო ამოღებული ეს ობიექტები. ამიტომ აი ეს ძალიან კაი. თუ ესწრებოდნენ ვიცი რომ ესწრებოდნენ მნიშვნელოვანი კურატორები ვთქვათ, კოლექციონერები, ხელოვნები და რაღაც შეიძლება თუ გაიცანი ვინმე მნიშვნელოვანი და ადგილზე გამოხმაურებები როგორი იყო, ეს არის ძალიან საინტერესო. ჯერი საოცრად მოყვე ხა შენ ალბათ, იმიტომ რაღაც მართლა ის მაყურებელსაც აუხსნათ ვინ არის რა თქმა უნდა. კი, ანუ მე აუხსნი და მე მოყევი. მოკლედ ჯერი საოცრი არის ესეთი ძალიან ცნობილი კრიტიკოსი, არტ კრიტიკოსი, რომელიც ნიუ-იორკ ტაიმსისთვის წერს და ანუ ისეთ ძალიან ეპატაჟური ფიგურა არის, ანუ ინსტაგრამზეც რაღაც ისეთ პოსტებს დებს, რომ ანუ ძალიან ბევრი ამ სფეროში ადევნებს თვალყურს, ანუ საკმაოდ კრიტიკული, ანუ ძირითადად კრიტიკული პოსტები აქვს და ანუ მოკლედ ძალიან ისეთი ფიგურა არის, ანუ ძალიან მაღალი რეპუტაცია აქვს, ბევრი ადამიანი უყურებს მის აზრს და აინტერესებს და რაღაც ისე მოხდა, რომ ანუ მანამდე, ანუ ადრე შაშან ამ დროს ზუსტად სიმბოლო. ხო, ну აი გააგრძელე შემაშინ. ანუ შაშან ზუსტად ამ დროს, როდესაც ჯერ ნათია თქვენთანაც არ ვიყავი, ხო? შაშან ამ დროს იანვარში დავიწყეთ ჩვენ თანამშრომლობა და თებერვალში ქონდა პირველი გამოფენა თამასთან. და შაშან ამ დროს არ ვიცი როგორ მოხდა. ну ჯერი ძალიან აქტიური მომხმარებელია ინსტაგრამის, ისევე როგორც მე. მოეტყობა სადღაც გადააწყდა ჩემს გვერდს. სამი ლაიქა რამოდენიმე ნამუშევარი, მე არც ვიცოდი მაშინ წესიერად ვინ იყო რა იყო, მე გავარკვიე. გაიცანი ახლა უკვე პირისპირ და ახლა წელს, ხო, ანუ ძალიან სასაცილო დამთხოვა იყო ის, რომ 10 წელი არ ყოფილა მაიამიში და საერთოდ ხო, არტფიარებზე უარი ქონდა ნათქვამი და მაინდა-მაინც მოვიდა ნადაზე, მარტო ნადაზე, ანუ სხვაგან არც. ესე იგი ბედმა გაგიგია. და ზუსტად იმ შესასვლელიდან, სადაც ჩვენი ბუსი იყო, აი პირდაპირ ჩემ ბუსთან. და როგორი იყო მისი გამოხმაურება? არ ვიცი, ძალიან მოეწონა. ну ძალიან აჟიოტაჟი იყო, ძალიან ბევრი ხალხი დაყვებოდა, ამიტომ რა თქმა უნდა დიდი ხანი ვერ გაჩერდა. ჩემი საკმაოდ ხანი. ან თვითავის ინიციატივით გთხოვარ, ახლა მე და თამას გადაგვიღეთ ფოტო და მე ესე დავდგებიო, რომ ყველა დააჩვენოთ ყველას რომ ხო, ძალიან სასაცილო იყო, რომ მითხრა რომ ხელოვნისთვის ასეთი ადამიანის პროფესიონალის შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია. და თვითონ მითხრა რომ გავიღოთ ეს ახლა თავის ის რო თქვა მნიშვნელოვანია ძალიან რომ მას მოეწონება და ამიტომ თავის ინიციატივით რო ანუ ესე გადავიღებ ფოტოს რომ ყველას აჩვენო როგორ მუშაობს ეს საქმე და მაინტერესებს თუ გაიყიდა ნამუშევრები თქვენი ნამუშევრები გამოფენაზე და თქვათ თუ დარჩა ისეთი რომელიც არ გაიყიდა ქართულ დამთვალიერებელს თუ ექნება საშუალება რომ ნახოს ნამუშევრები დარწმუნება ყველა საინტერესო რამდენიმე ნამუშევარი გაიყიდა რამდენიმე ნამუშევარი არ გაიყიდა ანუ როგორც ხდება ხოლმე მაგრამ ანუ რა ხო ანუ კი ქართულ ნამუშევარს ან ქართულ დამთვალიერებელს ანუ როდესაც თქვა აქ უნდა დამთვალიერებელს სანამ გამოფენა გვექნება ანუ ჩვენ სულ ვცვლით გამოფენებს თამოს აქვს სტუდია
სტამბაში და მაიანავერიანთან ერთად და მე ძირითადად მე მეკონტაქტები და მე მიმყავს ხოლმე ხა რაც ჩამოვედი უკვე რამდენიმე ადამიანი მიმყავს და დღესაც მიმყავს ჩვენ შეგვიძლია ეს ამონება მივიღოთ კი ნებისმიერ დაინტერესებულს შეუძლია თქვა მოგწეროს ჩვენ და გალერეას და მე ყოველთვის მიმყავს დიდი სიამოვნებით პირიქით ძალიან მიხარია თუ ვინმე ინტერესდება და აინტერესებს რომ ნახოს თანამედროვე კეთილ საქმეს აკეთებთ ნაცია რასაც გისმენთ ახალგაზრდა ხელოვანებისთვის ძალიან კეთილ საქმეს აკეთებთ რომ ესე ხელს უწყობთ რომ გავიდნენ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ ამ ბოლო წლებში საკმაოდ ესე სწრაფი ტემპებით ვითარდება და დავიპყრობთ სოფლიოს დარწმუნებული ვარ. მედია, ნახოთ, აი თამოსინები გვაქვს და მე მგონი რაღაც ისე მაგრა წავიდა მართლა ჩვენი მოგზაურობა მაიამიში თან 60 იყო წამოსული და მე მგონი ძალიან გამართლა ჯერი სალცის გარდა ძალიან სხვა მნიშვნელოვანი ადამიანებიც გავიცანი და ძალიან სერიოზული ესე არ მიყვარს ხოლმე რომ იცი რომ ძალიან სერიოზული დაინტერესება ხო იცი რომ ძალიან აბსტრაქტულად ჟღერს ხოლმე რომ ყველაფერზე რომ იტყვი მართლა ეგრე არის და ამიტომ დარწმუნებული ვარ მომავალ წელსაც იქნება ხათაშორის შარშან ნადაზე ქეთი კაპანაძის ერთი დიდი კედლის ინსტალაცია გვქონდა წაღებული რომელიც ძალიან რთული ესე კომერციული არის რეალურად ეს ღონისძიებები და შესაბამისად ძალიან რთული იყო კომერციულად იმიტომ რომ ერთი მთლიანი დიდი იყიდებოდა ერთად და ხათაშორის შარშან გაიყიდა ქეთის ინსტალაცია ძალიან წარმატებული იყო ამიტომ წელსაც წავიღეთ ქეთიც და გვინდა რომ კიდე ახალგაზრდისთვის მიგვეცა საშუალება და ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო და მომავალ წელსაც აუცილებლად მგონია რომ თამოს დამუშავების უკვე სხვასთან ერთად ეხლა მე თამას წარმატებას რომ სხვისი წარმატება მოყვეს ძალიან მიხარია რომ წარმატებული აღმოჩნდა თქვენი გამოფენა და დარწმუნებული ვარ რომ კიდე მიიღებთ მონაწილეობას და კიდევ უფრო წარმატებული გისურვებთ და გილოცავთ და დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები იყავით დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის ჩვენს ეთერში ახლა ძალიან პატარა რეკლამის დროა არ გადართოთ დაგველოდეთ ძალიან აქტუალური თემით დავბრუნდებით დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ძალიან აქტუალურ თემაზე უნდა ვისაუბროთ, როგორია ჩვენს ქვეყანაში სახელმწიფო პოლიტიკა ბავშვების მიმართ. ამ თემაზე ვისაუბრებთ საკმაოდ კომპეტენტურ სტუმართან, არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის ექსპერტთან მაია ნასრაშვილთან ერთად. მაია, გთხოვთ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. აი ესე შენი დილა, იმიტომ არის უნიკალური, რომ რაღაცნაირად კი, ვცდილობთ ყველა მნიშვნელოვან და აქტუალურ თემას შევეხოთ და ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს იურისტთან ერთად, ლიკუნა მეტრეველთან ერთად, როგორ ხდება დაკითხვის პროცესი საქართველოში არასრულწლოვნების. და ჩვენი სუბიექტური აზრით, ჩვენ არა ვართ პროფესიონალები, მივედით დასკვნამდე, რომ ხარვეზებია და აუცილებელია სახელმწიფომ სავალდებულო გახადოს არასრულწლოვნების დაკითხვის დროს ადვოკატი. აი თქვენ იქნება მაყურებელს უფრო კომპეტენტურად აუხსნათ რა ხარვეზებია ამ კანონში მაია. მოგესალმებით და მიხარია უპირველეს ყოვლისა რომ ასეთი მნიშვნელოვანი თემით იწყება ჩვენი დილა. სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი საზარელი ფაქტის მომსწრე გავხდით. კი და ბევრმა არ იცის თავისუფლებები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ არასრულწლოვნების შემთხვევაში გავითვალისწინოთ ის მიდგომები, რომელიც როგორც საერთაშორისო კანონმდებლობით, ისე ეტაპობრივად ქართული კანონმდებლობითაც დაინერგა. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი გახლავთ ის ძირითადი სამართლებრივი აქტი, რომელთაც წესრიგდება არასრულწლოვანი მოწმის გამოკითხვა, დაკითხვის პროცედურები, ასევე არსებობს სპეციალური პროტოკოლი და ამ პროტოკოლის მიხედვით უნდა დაიკითხოს არასრულწლოვანი შესაბამისი სპეციალიზებული გამომძიებლის მიერ. კი ბატონო, თუმცა ვხედავთ რომ ეს არ ხდება, აი ხარვეზებზე რო გავაკეთოთ უფრო აქცენტი, თქვენი აზრით სად არის ხარვეზები? კოდექსის იმპლემენტაცია და კოდექსის დანერგვა პრაქტიკაში ცალკე საკითხია და მისი მიღება ცალკე საკითხია. აღმოჩნდა რომ კოდექსი, რომელიც ასე მოიწონა როგორც ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, ისე სახელმწიფომ, ეს კოდექსი პრაქტიკაში ამ საზარელი და ამ ტრაგიკული შემთხვევის გათვალისწინებით დავინახეთ, რომ ეს კოდექსი პრაქტიკაში არ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. გეთანხმებით. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ საჭიროა, რომ ვიმუშაოთ და სასწრაფოდ დაუყოვნებლივ შევიტანოთ ცვლილებები კოდექსში, კანონმდებლობის დონეზე, იმავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება გავამახვილოთ მიღებული კანონმდებლობა ხომ არ გრჩება
კანონებად, ხომ არ ვრჩება იმ დოკუმენტებად, რომლებიც მხოლოდ ფურცელზეა და რამდენად ახერხებს სახელმწიფო შესაბამისი პასუხისმგებელი უწყებები, რომ ეს ხო და აი რომელი უწყებები უნდა იყვნენ ჩართული ამ პროცესში მაია და აი როგორ უნდა მივიღოთ ეს ყველაფერი ხო პრაქტიკაში უპირველეს ყოვლისა რაზეც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ აქცენტი ის არის რომ ბავშვის მიმართ განხორციელებული ან დასაგეგმი სახელმწიფო პოლიტიკა არ შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი რომელიმე სახელმწიფო უწყების პრეროგატივა. ვინაიდან მნიშვნელოვანია რომ ამ შემთხვევაში ყველა უწყება, რომელსაც ეკისრება პასუხისმგებლობა და აუცილებლად ჩამოვთვლი და ძალიან მცირე განმარტებებსაც გავაკეთებ, ყველა უწყებამ იმუშაოს და შეასრულოს ის თავისი ფუნქცია, რომელიც მას აქვს აღებული. რაც თავარია ეს შეასრულოს კოორდინირებულად. ჩემი მუშაობის პრაქტიკაში რა ხარვეზიც, საჯარო სამსახურში მუშაობის პრაქტიკაში რა ხარვეზიც დავინახე, იყო ის, რომ ბავშვის მიმართ ყველა უწყება ფრაგმენტულად მუშაობს, ყველა უწყება ფრაგმენტულად ახორციელებს გარკვეული ტიპის ინტერვენციას, გარკვეული ტიპის პროექტი იქნება ეს, კანონ პროექტი იქნება ნებისმიერი ქმედება, მაგრამ ეს ყველაფერი შეთანხმებული არ არის. ერთმანეთთან კომუნიკაცია, ერთმანეთთან შეთანხმება, პრობლემების გამოწვევების გაზიარება პრაქტიკაში არ ხდება. საიდან უნდა დავიწყოთ ამ ხარვეზის გამოსწორება? ვინ უნდა დაიწყოს? მაკოორდინირებელი ფუნქცია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში, აი კონკრეტულად ასეთ შემთხვევებში დაკითხვის პროცედურები სასამართლოში არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის აღსრულება, საკანონმდებლო დონეზე მისი აღსრულება ევალება საქართველოს იუსტიციის სამინისტროს. შესაბამისად, კოორდინაციის ფუნქციაც სწორედ იუსტიციის სამინისტროს აქვს. რა ხდება შემდეგ კოორდინაციის პარალელურად? მაკოორდინირებელი ფუნქციის გარდა მნიშვნელოვანია, რომ ის ყველა სხვა უწყება, ჯანდაცვის სამინისტრო იქნება. სავარაუდოდ განათლების სამინისტრო გეთანხმებით აუცილებლად ჯანდაცვის სამინისტროში უმნიშვნელოვანესი როლი აქვს სოციალური მომსახურების სააგენტოს, იმიტომ რომ სოციალური მომსახურების სააგენტოა, რომელმაც ზუსტად უნდა იზრუნოს ბავშვების ძალიან ბევრი მიმართულებით მხარდაჭერასა და გაძლიერებაზე. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია იუსტიციის სამინისტროს სხვადასხვა უწყებები, მათ შორის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ დანაშაულის პრევენციის ცენტრი, რომლის გაუქმებაც სავარაუდოდ 1 იანვარს იგეგმება და რა არის ამისი მიზეზი, უკვე მერე ბოლოსკენ შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. დანაშაულის პრევენციის ცენტრის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთელი ძირითადი აქცენტი, როგორც ყველამ ვიცით და დამეთანხმებით ამაში, ეს სწორედ გახლავთ განათლების სამინისტრო, რომელთანაც ბავშვი წილი რო ავიღოთ, სადაატარებს ბავშვი ყველაზე დიდ დროს ოჯახში და სკოლაში. ჩვენ თუ შევხედავთ იმას, რომ დიდი ხნის განმავლობაში ველოდებით ყველა თითოეული ჩვენგანი ყავს თუ არა შვილები, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ყველა ველოდებით, როდის მოხდება განათლების სამინისტრო, როდის გაატარებს ისეთ რეფორმას, სადაც ბავშვები არა მხოლოდ ფორმალური განათლების მიმართულებით მიეწოდებათ შესაბამისი ცოდნა იმისთვის, რომ მათ რაღაცა მომავალში თავი დაიმკვიდრონ, არამედ არაფორმალური განათლების მხრივ რას გააკეთებს განათლების სამინისტრო, როგორ გარემოს შექმნის სკოლაში, რამდენად უსაფრთხო იქნება გარემო, რამდენად იქნებიან ბავშვები, რაც მთავარია ამ სკოლაში, იმ სივრცეში, სადაც ისინი ასეთ დიდ დროს ატარებენ დაცულებით. ხო, და კომფორტულად იგრძნობენ თავს. ბუნებრივია, იმიტომ რომ თუ არ გაქვს დაცულობის შეგრძნება, თუ არ გაქვს იმ სივრცის მიმართ, იმ ადამიანების მიმართ ნდობის ფაქტორი, სადაც შენ ხარ, ბავშვი კი არა დიდი, თავს ძალიან არაკომფორტულად გრძნობს და იქ უკვე საუბარი იმაზე, მათემატიკას როგორ ისწავლის და ინგლისურს როგორ ისწავლის, უკვე საუბარი რა თქმა უნდა ზედმეტია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია განათლების სამინისტროს როლი და მისი ჩართულობა, მათ შორის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების პროცედურებში. ასევე ძალიან მინდოდა მეხსენებინა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს გახლავთ რეფერირების დოკუმენტი, რომელიც არის მთავრობის დადგენილება და ამ დოკუმენტით რეგულირდება ძალადობის მსხვერპლი ბავშვების რეფერირების საკითხი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამ დოკუმენტის შესახებ არ საუბრობენ და ამ უწყებებმა, რომელსაც მისი შესრულება ევალებათ, ისინიც კი ვერ ახერხებენ იმას, რომ პრაქტიკაში შეასრულონ. რას ნიშნავს ეს? რა წერია, ხო, ამ თუ კი ნებისმიერი სივრცე, სადაც ხვდება ბავშვი, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება სკოლა, წრეც რომ იყოს, მაგალითად, ვიცი, მუსიკის წრე. ნებისმიერი სივრცე, სადაც ბავშვთან შემხებლობაში, აუცილებელი არ არის პედაგოგი, ბავშვთან შემხებლობაში
მყოფი პირი აიდენტიფიცირებს, რომ ბავშვი არის ძალადობის მსხვერპლი, იქ არის კონკრეტულად მითითებები, რა შემთხვევაში შეიძლება მიიჩნეოდეს ბავშვი ძალადობის მსხვერპლად, აუცილებელია, რომ მისი გადამისამართება მოხდეს შესაბამის სპეციალისტთან. შესაბამისი სპეციალისტი არის ისევ სოციალური მომსახურების სააგენტო, რომელსაც ყავს თავისი სოციალური მუშაკები და თავისი ფსიქოლოგი. აი გასულ წელს იყო ამაზე საუბარი, რომ სოციალური სამსახური რაღაც ცოტა არიან სოციალური მუშაკები და რაღაც გარკვეული პრობლემები იყო და რა თქმა უნდა ეს რაოდენობა სოციალური მუშაკების ამ რაოდენობის სკოლებს რაც გვაქვს თბილისში უბრალოდ რეგიონებზე აღარ ვსაუბრობ ფიზიკურად ვერ ეყოფიან ეს ადამიანები. მათი კვალიფიკაცია როგორია? ეგეც საინტერესო არის. აი მათი კვალიფიკაციის საკითხზე ძალიან მნიშვნელოვანია რა ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში კვალიფიკაციის პრობლემა არ გვაქვს. გვაქვს იმის პრობლემა, როგორია პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის. სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულობა სწორედ მათი სიმცირე, ბავშვების რამდენად არის სახელმწიფოსთვის ბავშვები პრიორიტეტული, სწორედ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ნახეთ ჩვენ ეს თათიამ გაიხსენა ახლა ზუსტად რომ სოციალურმა მუშაკებმა პროტესტის ნიშნა ძალიან დიდი პროტესტი მოაწყეს. რატომ მოაწყეს? იმიტომ კი არა რომ მათ რაღაცა თავიანთი мотиваცია ჰქონდათ, არა, იმიტომ რომ ისინი რეალურად ამ რესურსებით, რომელსაც სახელმწიფო გამოყენებს, მათთვის ვერ ახერხებდნენ სათანადოდ. აი, ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ უკვე მთავარი საინფორმაციო გამოშვების დროა ჩვენს ეთერში. გამოსავალი, რაც შეიძლება სწრაფად, როგორ შეიძლება მივიღოთ სწრაფად გამოსავალი და როგორ შეიძლება სწრაფად შეიცვალოს სიტუაცია ორი სიტყვით რო გითხრათ ძალიან მოკლედ. შევეცდებ რომ ძალიან მოკლედ ვთქვა, მნიშვნელოვანია რომ ეს უწყებები, რომლებიც ჩვენ ახლა ჩამოვთვალეთ, დასხდნენ ერთ მაგიდასთან, მაგრამ მარტო არ დასხდნენ. დასხდნენ იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც არიან კომპეტენტურები, გამოცდილება აქვთ. დიდი მადლობა მაია, ჩვენს ეთერში მთავარი საინფორმაციო გამოშვების დროა და ნინო გაზდელიანი შემოგვიერთდება ახალი ამბებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, კოკო თათია და ძალიან საინტერესო თემებზე საუბრობდით, ახლა კი დღის მნიშვნელოვანი თემები. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია მთავარი 10-ზე თავდასხმა პოლიციელზე და დაჭრილი სამართალდამცველი მას ყელის არეში ცივი იარაღით აქვს ჭრილობა მიყენებული. მთავარმა არხმა ექსკლუზიური კადრები მოიპოვა, რომელიც სათვალთვალო კამერითაა გადაღებული და თავდასხმის მომენტია ასახული. შემთხვევა ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩაზე მოხდა. ვიდეოში კარგად ჩანს, რომ მოქალაქე საპატრულო მანქანას აჩერებს, მიდის პატრულთან და ხელის მოქნევის შემდეგ გარბის, თუმცა მას მეწყვილე პატრული ადგილზე აკავებს. დაჭრილი ოთარ თავართქილაძე ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც გუშინვე ჩაუტარდა ოპერაცია. ექიმის თქმით, მას ცივი იარაღით ჭრილობები ყელის არეში და ხელზე აქვს. ამ დროისათვის პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული, მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. მომხდარზე საქმე პოლიციელზე თავდასხმის მუხლითაა აღწრული. კესრის არეში ჭრილობა იყო ღრმა, დაზიანებული იყო მცირე ვენა და ვენები და დაზიანებული იყო ხორხის ზედაპირი. პაციენტი ოპერაციის შემდგომ გადაყვანილია ოპერაციის შემდგომ პალატაში, არის ხელოვნურ სუნთქვაზე. მისი მდგომარეობა ამ მომენტისთვის არის მძიმე, მაგრამ სტაბილური. საპატრულო ეკიპაჟი მოძრაობის დროს შეაჩერა მოქალაქემ, როდესაც პატრული ინსპექტორი გადმოვიდა ავტომანქანიდან, მას მოულოდნელად ცივი იარაღით მიაყენა ჭრილობა ყელის არეში. ხოლო მეწყვილის მიერ ადგილზე იქნა დაკავებული აღნიშნული პირი. რუსთავში კი პოლიციელებმა ადვოკატის ცემეს მამუკა შაქარაშვილი 5 სამართალდამცველმა საკუთარ სახლში ჯერ სკამზე ბორკილებით დააბა, შემდეგ კი ფიზიკურად გაუსწორდა. დაშავებული ადვოკატის კოლეგების ინფორმაციით სახლში, სადაც დაზარალებული შვილი და სიძე ცხოვრობენ, პოლიციელები ჩხრეკის ჩასატარებლად მივიდნენ. ისინი მამუკა შაქარაშვილს სახლში არ უშვებდნენ. შელაპარაკება სწორედ ამ დროს დაიწყო, რასაც პოლიციელთა მხრიდან ფიზიკური ძალადობა მოჰყვა. პოლიციელებმა დააბეს, ხერბურკილები დაადეს მას უკან, ესე ვთქვათ, მოათავსეს. პოლიციელებმა დააბეს, ხერბურკილები დაადეს მას უკან, ესე ვთქვათ, მოათავსებინეს ხელები და იმდენი უწყესო თავი გაუსიეს. არა მარტო თავი გაუსიეს, არამედ რეალური ან ჯანმრთელობას, მის ჯანმრთელობას საფრთხე ემუქრება და ეხლა ვართ სამავთყოფოში, აღნიშნული პიროვნება არის სამავთყოფოში გადმოყვანილი, ასევე მისი უფლებები დაირღვა უხეშად, როდესაც მას ტელეფონი ჩამოართვეს და არათუ რუსთავში, არამედ თბილისში წაიყვანეს და ჩაუტარეს
სასამართლო ადმინისტრაციულ საქმე და კოლეგიაში. თუმცა მტკიცებულებების არარსებობის გამო სასამართლომ იგი გაათავისუფლა. როდესაც მივიდა მამუკა საკუთარ სახლში, რათა საგამოძიებო მოქმედებაში გარკვეულიყო, ამან გამოიწვია პოლიციელების აგრესია, ის მომენტალურად დააკავეს, მომენტალურად დასვეს სკამზე, ხელები შეუკრეს ხელბორკილებით და გამეტებით ურტყავდნენ, რამაც გამოიწვია ახლა ფიზიკური დაზიანებები, რაც მას გააჩნია, აშკარაა. საათნახევარია, რაც გადმოიყვანეს. ეს შეტყობინება შევიდა პოლიციაში, როგორც 112-ში დარეკვის დროსაც მიეწოდა ეს ინფორმაცია, ასევე სამედიცინო დაწესებულებამაც გადასცა ეს ინფორმაცია, თუმცა ამ დრომდე არავინ არ ჩანს, როგორც გაარკვიეს მე სამართლობაში, ელოდებიან ვიღაცის მითითებას, ზოგადად გამოცხადდნენ თუ არა, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს პოლიციის უმოქმედობაზე. პოლიციელებს ძალადობაში კიდევ ერთი ადვოკატი ადანაშაულებს საქმე ეხება მოზარდზე სამართალდამცველების მხრიდან განხორციელებულ ზეწოლას. ადვოკატი უფლებამოსილების გადამეტებისთვის გამოძიების დაწყებას ითხოვს. შემთხვევა რამდენიმე კვირის წინ მოხდა, თუმცა სად ამას უფლებადამცველი მოზარდის იდენტიფიცირების თავიდან აცილების მიზნით არ აკონკრეტებს. ვახტანგ ესაკია ყვება, რომ 16 წლის ბიჭი სამართალდამცველებმა გადამოწმების მიზნით გააჩერეს და გარეგანი დათვალიერება ჩაატარეს, თუმცა არ შეადგინეს შესაბამისი ოქმი. ამის შემდეგ მას უფლებამოსილმა პირებმა კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ჯიბეები შეუმოწმეს, რაღაც ნივთიერება ამოუღეს, ჩასვეს მანქანაში და კრიმინალური პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, სადაც გამოკითხვა ისე ჩატარდა, რომ ამ პროცესს არც მშობლები და არც ადვოკატი დასწრებიან. მოგვიანებით არასრულწლოვანი კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ნარკოლოგიურში წაიყვანეს და არ გააცნეს უფლება, რომ ეს პროცედურა ნებაყოფლობითი იყო. ადვოკატის თქმით, ბავშვის სახლში ღამის პირველის ნახევარზე მიიყვანეს, მოზარდი თითქმის 7 საათზე მეტი იმყოფებოდა სამართალდამცველებთან ერთად და ამ ხნის განმავლობაში ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდებოდა. ადვოკატის შეფასებით ამ საქმეში არაერთი პროცედურული დარღვევა იკვეთება. ვახტანგ ესაკიამ ამ ფაქტზე ინფორმაცია უკვე მიაწოდა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. საპოლიციო რეიდის დროს ერთ-ერთ დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთ ქალაქში მოხდა არასრულწლოვანეს კონკრეტულად 16 წლის პირის შეჩერება. შეჩერების შედეგად დაიწყეს გარეგანი დათვალიერება. ამის შემდეგ პირის მიმართ განხორციელდა ამოღების ფაქტი, ვერ მოგაწვით ინფორმაციას კონკრეტულად რა ნივთიერების, მაგრამ ეხებოდა საქმე ნაკლებად მძიმე დანაშაულს. ამის შემდგომ ამოღების დროს, როგორც მოხსნილა სამართლის საპროცესო კოდექსი თვალისწინებს, ამოღება უნდა განხორციელდეს პროკურორის ან გამომძიებლის დადგენილებით. გამომძიებელი და პროკურორი საერთოდ არ იყო ადგილზე, იყვნენ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, რომლებმაც მოახდინეს ამ ნივთიერების ამოღება. პირს არ გააცნეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გამოკითხვა იყო ნებადართული. მით უმეტეს სისხლის სამართლის პროცესი შეღავათებს თვალისწინებს არასრულწლოვანთან მიმართებაში. კონკრეტულად არასრულწლოვან საქსავალდებულო ადვოკატი მოგეხსენებათ და ასევე მშობელს უნდა ქონოდა ინფორმაცია, რომ არასრულწლოვანი იყო დაკავებული. არასრულწლოვანმა მოითხოვა გათავისუფლება, მაგრამ პოლიციელებმა არ მიცეს ამის უფლებაში. დაუპირისპირეს თუ არა მოზარდები ერთმანეთს პოლიციის განყოფილებაში. მთავარი არხისთვის 15 წლის ლუკას ირაძის საქმის ახალი სკანდალური მასალები ხდება ცნობილი. წყარო ძალოვანი უწყებიდან გვიყვება, რომ პოლიციამ სკოლის მოსწავლის საქმეში აკრძალული მეთოდები გამოიყენა. ჯერ 15 წლის გოგოს ჩვენება მიაცემინა, რომ წარწერები სკოლის ტერიტორიაზე მისმა უახლოესმა მეგობარმა ლუკას ირაძემ დატოვა. მას შემდეგ კი რაც ბიჭმა დანაშაული არ აღიარა, არასრულწლოვანები ერთმანეთს პოლიციის განყოფილებაში დაუპირისპირა. მოწმეთა დაპირისპირება კი კანონით 2010 წლიდან აკრძალულია. პოლიციის განყოფილებაში მძიმე ფსიქოლოგიური ზეწოლის შემდეგ გოგომ თვით დაზიანებები მიიყენა. მისი სკანდალური ჩვენება სახელმწიფო ინსპექტორს საქმეში აქვს. ლონდა თოლორაიას უწყებამ გადაუდებელი აუცილებლობის მოტივით ამოიღო დიღმის პოლიციის პირველი განყოფილების კამერების ჩანაწერებით. მასალა 7 საათიანია. წყაროს ინფორმაციით ამ კადრებით დგინდება, რომ მოზარდების ტრაგედიაში დამნაშავე მხოლოდ მარიანა ჩოლოიანი არ არის და სახელმწიფო ინსპექტორს შესაძლოა დიღმის პოლიციის უფროსისა და მისი მოადგილის დაკავებაც მოუწიოს. საქმეში ეჭვებს კიდევ ერთი გარემოება აჩენს. გარდაცვლილი მოზარდის ოჯახის უფლებადამცველი ამბობს, რომ ლუკას ირაძის გამოკითხვას არაუფლებამოსილი პირი მწვანე სკოლის მენეჯერიც ესწრებოდა, თუმცა რა მოტივით უცნობია. არაუფლებამოსილი პირი ესწრებოდა ასევე გარდა პოლიციელებისა, მწვანე სკოლის მენეჯერი უშუალოდ ესწრებოდა ლუკას გამოკითხვას, რაც ჩოლოიანი უარყოფს, რომ ესწრებოდა, ანუ იქნება როგორც ჩანს კამერებში არის ყველაფერი. საქმეში ასევე დევს ამ მენეჯერის
გამოკითხვის ოქმით, რითიც ამართლებენ, რომ თუ რისთვისაც მივიდა ეს ადამიანი განყოფილებაში. თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, თუ გამოგკითხავენ, შეგიძლია წაბრძანდე, წახვიდე სახლში, ასე ვთქვათ, დატო განყოფილება, რაც ამ შემთხვევაში არის. გამოკითხეს როგორც ჩანს და შემდგომ მაინც დარჩა ლუკას გამოკითხვაზე. ფაქტობრივად არც უკვე ვერავერ მალავს მაგ რეალობას, რომ მართლა იყო ეს დაპირისპირება არასწორნებს შორის და რაც რა თქმა უნდა უხეში დარღვევა არის, რაც მიუღებელი არის, წლები არის, უკვე ეს მეთოდი ამოღებული არის. როდესაც მე ვარ გაუნძიებელი და ხედავ ჩემს გვერდზე გაუნძიებელი ატარებს ამ საბჭოური მეთოდის დაპირისპირებას, ნათელი არის, რომ ხელმძღვანელმაც ის, რომელიც მანდ არის კაბინეტში და პერიოდულად გამოდის და შედის. ამ დრომდე კლინიკაში რჩება გამომძიებელი მარიანო ჩოლოიანი, მას ბრალს დღეს ოფიციალურად სავარაუდოდ საავადმყოფოშივე წაუყენებენ. 15 წლის მოზარდის ლუკას ირაძის საქმეზე გამომძიებელ ჩოლოიანს ჩვენების მიცემის იძულებას ედავებიან, იგი დანაშაულს არ აღიარებს. პარალელურად სახელმწიფო ინსპექტორის ოფისში ამ საქმეზე გამოკითხვები ისევ გრძელდება, გუშინ გვიანობამდე პასუხობდნენ კითხვებს მწვანე სკოლის წარმომადგენლები. გამოკითხეს პედაგოგი, დირექტორის მოადგილე და დაცვის სამსახურის თანამშრომელი. მე დილით აღმოვაჩინებ დაცვის უფროსმა დამირეკა, ჩამაყენა საქმის გულში, რომ იყო სკოლის კედლებზე წარწერები, ნახე, შემდეგ ნახე საიდან იყო ეს პიროვნება შემოსული, რო შედის სკოლაში, წარწერებს რო აკეთებს, იდენტიფიკაცია ვერ მოახდინეთ, ჩავაყენა ისე დაცვის უფროსის საქმის გულში და დირექტორის, შემდეგ ჩათვალეს საჭირო და გამოიძახეს პოლიცია. აინტერესებდათ ვიცნობდი თუ არა მე ამ მოსწავლეს, მე რაღაც პასუხი მომას პირადად არ ვიცნობდი, იმიტომ რომ ეს არ იყო. ჩემი მოსწავლე, მე სკოლაში არის რამდენიმე სექტორი, უკას სწავლობდა საჯარო სექტორზე, მე გახლავართ კერძო სექტორის მასწავლებელი, შესაბამისად მასთან არც როგორც მასწავლებელს, არც როგორც ხელმძღვანელს არ ჰქონია შეხება. აიძულებდნენ თუ არა 15 წლის ლუკას ირაძეს სამართალდამცველები აღიარებითი ჩვენების მიცემას. სამოქალაქო სექტორი დროულ და ეფექტურ გამოძიებას ითხოვს. არასამთავრობოების წარმომადგენელთა თქმით ისინი დააკვირდებიან, როგორ წარმართავს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საქმეზე სამართლებრივ პროცესს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. მათი შეფასებით შინაგან საქმეთა მინისტრმა მომხდარზე პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღოს. ვარაუდობთ, რომ შესაძლოა იყოს კავშირი ამ ორ გამოკითხვას, ორი დღის განმავლობაში გამოკითხვასა და ლუკას მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას შორის პირველი სწორედ უნდა დადგინდეს. ერთი, მეორე ცხადია არის ის, რაც ბევრად უფრო მარტივი დასადგენია ალბათ, არის ის, რომ მის მიმართ ხორციელებოდა თუ არა ზეწოლა, ჰქონდა თუ არა იძულებას ადგილი, მინიმუმ 3 გამომძიებლის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს კიდევ, რომლებიც სხვადასხვა ფორმით იყვნენ ჩართული ამ გამოკითხვის პროცესში, ზოგი მეტი ინტენსივობით, ზოგი ნაკლები ინტენსივობით. ინსპექტორის სამსახურს ახალი კომპეტენციის და ახალი უფლებამოსილების ფარგლებში მოუწევს საზოგადოებისთვის დამტკიცება იმის, რომ რეალურად ის მართლაც დამოუკიდებელი ორგანოა, რომ მთავარია სახელმწიფომ უნდა თქვას, რომ თითოეულ პოლიციელამდე უნდა დაიყვანოს და გააგებინოს, რომ ისინი არიან მხოლოდ იმიტომ უკეთესების სხვებზე, რომ მათ შეუძლიათ ადამიანის უფლებების დაცვა, პატივისცემა და კანონმორჩილება. მოზარდთა გამოკითხვის პროცესში ფსიქოლოგების ჩართვის აუცილებლობაზე საუბრობენ სპეციალისტები. მათი აზრით ასევე მნიშვნელოვანია რისკების სწორად შეფასება. მსგავსი ფაქტები კი ფსიქოლოგების თქმით ფრთხილად და სწორად უნდა გაშუქდეს. მათი აზრით ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ადეკვატურ გამოხმაურებას. ნებისმიერ შემთხვევაში არა მხოლოდ ბავშვისთვის, დასრული ადამიანისთვის ამ სისტემასთან შეხება არის სტრესული. ძიმე ტკივილთან და პროტესტთან არის დაკავშირებული, ეს ერთმნიშვნელოვნად ჩანს. თუმცა რადგან ამ ყველაფრის უკან დაუშვათ რატომ მაინც და მაინც ამ სკოლის კედლებზე აღმოჩნდა ეს წარწერა, ვის ეძღვნებოდა ეს მთელ სამყაროს და ამის ადგილად ეს სკოლა აირჩია, თუ რა რის მიმართ ჰქონდა მას პროტესტი ჩვენის არ ვიცით. და რა თქმა უნდა აქ სწორედაც იმიტომ რომ ბავშვმა ასეთი წარწერა გააკეთა ორმაგად უფრო მეტად უნდა მოფრთხილებოდა ბავშვს სკოლაც და პოლიციაც. ამ სამართალდამცავ ორგანოებში არიან ადამიანები, რომლებიც არ უნდა მიაკარო მოზარდს, არ უნდა მიაკარო მეორე ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია გაგება, ცოტა ჰუმანურად შეხედოს პრობლემა. ზოგადად პრობლემის ადეკვატურად აღქმა არ შეუძლია. არ შეიძლება ბავშვებს ასე როგორ გითხრათ, აი მარტივად წყვიტავდეთ მათ პრობლემებს, მარტივად უყურებდეთ, უბრალოდ დავრეკეთ პოლიციაში, უბრალოდ წაიყვანეს თვითონ დაკითხვაზე. თითქოს დედაც იქ იყო, აღმოჩნდა მე რომ ყოველთვის არ იყო, ანუ ძალიან ბევრი დარღვევა, აი ესე ნაბიჯ ბევრ ადამიანს შეეშალა სამწუხაროდ და მივიღეთ ის ტრაგედია, რაც მივიღეთ.
პოლიტიკურმა პარტიებმა დღეს დაგეგმილი პარლამენტის პიკეტირება გააუქმეს. ეს გადაწყვეტილება ლუკას სირაძის ტრაგედიას უკავშირდება და ამიტომ აქცია პარლამენტთან აღარ გაიმართება. თუმცა მომხდარს დღესაც გააპროტესტებენ სამოქალაქო აქტივისტები. გუშინ მათ ბოლო აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გაამართეს და ძალადობრივი სისტემა გააპროტესტეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მოპირდაპირე მხარეს გზის სავალ ნაწილზე მათ წარწერებით დატოვეს, რის გამოც რამდენიმე წუთით საავტომობილო მოძრაობა შეფერხებული იყო. პოლიციამ აქტივისტებისგან სავალი ნაწილის თავისუფლება მოითხოვა, რასაც მათ შორის დაპირისპირება მოყვა. ბავშვებმა უნდა იცოდნენ, რომ პრობლემა სისტემაშია და ჩვენ მას შევცვლით. ამიტომ ვართ აქ და ვაკეთებთ ამ დიდ წარწერას პირდაპირ აი იმ ლამაზი გამჭვირვალე შენობის წინ, რომელიც სიამოვნებაში სისხლით არის მოთხრილი. ამ ცხოვრების დედაც, ამ სისტემის დედაც, აი მე მოხუცი ქალი რას ვლაპარაკობ შვილო. ეგ სისტემა, მკვლელი სისტემა არის ჩამოსაშორებელი. სისტემა უნდა დაინგრეს. ამ შეძახილებით გვიანობამდე მიმდინარეობდა აქცია იმერეთის სამხარეო პოლიციასთან. სამოქალაქო აქტივისტებმა შენობის ჭიშკარს სიმბოლურად შავი ლენტები და შავი საჰაერო ბურთები შეაბეს. კარზე კი წითელი საღებავით ხელის ანაბეჭდები დატოვეს და სისტემაში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. აქციის მონაწილეები თეატრის ტერიტორიიდან დაიძრნენ და პოლიციამდე მსვლელობით მივიდნენ, სადაც სანთლები დაანთეს. ჩემი გზავნილი არის ამ ცხოვრების დედაც, არა ძალადობას და არა ფოჩიანი კამფეტები რა. ღამით უკვე წარწერები დავინახე, რომ კეთდებოდა ქუთაისში და ვეძებდი იმ ადამიანებს, ვინც მთელი ღამე დადიოდა. მინდოდა რომ შევერთებოდი მან. ძალადობა სამწუხაროდ წლების განმავლობაში გრძელდება და აუცილებელი არის, რომ ეს სისტემა შეიცვალოს ისე, რომ არ იყოს პოლიციის სამმართველოებში და საგამოძიებო ორგანოებში ადამიანის უფლებების შელახვა. და სულ რამდენიმე წუთის წინ ლუკას სირაძის საქმესთან დაკავშირებით პირველი განცხადება გააკეთა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ. ამაზე მთავრობის სხდომის დაწყებამდე ისაუბრა, მას არაფერი უთქვამს დამნაშავეების დასჯაზე და აქცენტი სისტემის გაუმჯობესების აუცილებლობაზე გააკეთა, რაზეც პრემიერის თქმით შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებთან დღეს შეხვედრა გაიმართება. ხმა ცხარებას გამოთქვამთ 15 წლის მოზარდის ტრაგიკული გარდაცვალების გამო. დარწმუნებული ვარ, სახელმწიფო ინსპექტორის აპარატი სრულად, გამჭვირვალედ და ღიად გამოიძიებს ამ საქმეს ისე, რომ არ დარჩება არც ერთი კითხვის ნიშანი საზოგადოებაში. შესაბამისი დავალებები მიიღო ყველა უწყებამ, რომ სრულად ითანამშრომლონ სახელმწიფო ინსპექტორის გამოძიებასთან, თუმცა ჩვენ ასევე უნდა გავაკეთოთ გარკვეული დასკვნები, ჩვენ უფრო სწრაფად და სისტემურად უნდა ვიმოქმედოთ მოზარდების მართლმსაჯულების მიმართულებით და აქ კონკრეტული დავალებები უნდა გავცეთ შესაბამის უწყებებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა იზრუნოს მოზარდების დაკითხვების და ამ სივრცის შექმნის თვალსაზრისით, ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. განათლების სამინისტრომ ყველა სხვა უწყებებთან ერთად უნდა იზრუნოს მუდმივი და განგრძობადი კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით ყველა იმ სახელმწიფო მოხელისთვის, რომელსაც შემხებლობა აქვს მოზარდებთან. ასევე იუსტიციის სამინისტრომ უნდა იზრუნოს მოზარდების საკანონმდებლო დაცვაზე, მაშინ როდესაც სამართალდამცავ სისტემასთან მათ აქვთ შეხება. ეს ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია. და რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტრომ სოციალური მიმართულებით უნდა იზრუნოს იმ პრობლემებზე, რომლებიც ფსიქოლოგიურად მოზარდებთან მუშაობას ეხება. 15 წლის მოზარდზე სამართალდამცველთა შესაძლო ზეწოლა და ძალისმიერი მეთოდებით ჩვენებების მიცემა გააპროტესტეს დედებმა ზუგდიდში. მე ლუკას დედა ვარ, ამ გზავნილით შეიკრიბნენ ისინი და მოძალადე პოლიციელების დასჯა მოითხოვეს. დღეს ყველანი ლუკას მშობლები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი დედები ვართ, ვინც აქ ვართ გამოსულები და ვაპროტესტებთ იმას, რომ პოლიცია არ მოექცეს ბავშვებს ისე როგორც შეიძლება მოექცეს ზრდასრულ ადამიანს, თუმცა არც ეგ არ არის სწორი. ძალიან საგულისხმოა, რომ 10 დეკემბერს მოხდა ამ ბავშვის ესე ძალადობრივად გამოკითხვა, იმიტომ რომ 10 დეკემბერი არის ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაო დღე და სწორედ ამ დღეს ჩვენ სისტემამ წაგვართვა ბავშვი. დღეს ლუკა არის სისტემის მსხვერპლი, ისევე როგორც დემური. რამდენიმე წლის წინ
ადამიანად და ისევე როგორც სხვა ახალგაზრდები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში იქიდან გამომდინარე, რომ ინსტიტუციები ვერ უზრუნველყოფენ სწორად და ეფექტურად მუშაობას, იღუპებიან. მე ნამდვილად არ მინდა ასეთ საქართველოში ვიცხოვრო. და დღის სხვა თემები ერეკლე კუხიანიძის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას ითხოვს ნაციონალური მოძრაობა. ლევან ხაბეიშვილის შეფასებით კუხიანიძე რუსული სპეცსამსახურების დავალებას ასრულებს და ამას საოკუპაციო ხაზთან ახლოს მდებარე სოფელ საკორინთლოში საკრებულოს დეპუტატის მიერ გაკეთებული განცხადებებით ადასტურებს. ჯაშუშობა უცხო ქვეყნისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარება და საქართველოს ტერიტორიული ხელშეუხებლობა. ოპოზიცია საკრებულოს წევრს სისხლის სამართლის კოდექსის ამ მუხლების დარღვევაში ადანაშაულებს. ჩვენ პატივი უნდა ვცეთო ოკუპირებულ ტერიტორიაზე დადგაბნილ რაღაცა კანონებს და ვალდებულიც ვართო რომ აი ოკუპანტებსო პატივი უნდა ვცეთო. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი განცხადება დამატებით კიდე მისი მხრიდან და საკრებულოს დეპუტატები როცა წუწუნებენ რომ სამართლებრივად არ შეგვიძლიაო მისიო გაყვანა საკრებულოდან რომ მე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსაც პროკურატურასაც მივმართავ დაიწყოს გამოძიება და შემდეგ მოხდეს ამ ადამიანისთვის უფლებამოსილების შეჩერება. შეუძლია ბრალი დაასდონ ამ ადამიანს რომ მოქმედებს რუსეთის დაზვერვის ასე ვთქვათ მითითებებით ყველანაირი ზეწოლას ბანოსებ რასაკურველია ეს იქნება საკრებულოს ხდომებზე თუ მოვა საკრებულოს ხდომებზე ეს იქნება ასევე რეალურად საჯარო სივრცეში ამიტომ ადამიანს რომელიც ვაჟა გაფრინდაშვილს აგინებს და ეხლა რაღაც სულელურად ჩადის ოკუპაციის ხაზზე და იქ რაღაც ჟურნალისტებს აყენებს შეურაცხყოფას და ყოველ შემთხვევაში რაღაც აბსურდულ განცხადებებს აქვს ამ ადამიანს არავითარი მორალური უფლება არ აქვს წარმოადგენდეს თბილისელებს საკრებულოში. ასეთი იყო დღის მნიშვნელოვანი თემები 10 საათზე. მთავარი პირდაპირ ეთერში 12-ზე დაბრუნდება. ახლა კი პირდაპირ ეთერს, რა თქმა უნდა, ვუთმობთ კოკოს და თათიას და რა თქმა უნდა, შენი დილა. დიდი მადლობა ნინო ამომწურავი ინფორმაციისთვის. მშვიდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობა. რაც შეეხება ამინდის პროგნოზს. დავით, გავგვაცანი კიდევ ერთხელ აუცილებლად გადავიდეთ ამინზე. დღეს დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. დასავლეთის ქარი დაახლოებით 8-13 მეტრი წამი იქნება. ხოლო რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა აქაც მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, ქარი დაახლოებით 10-15 მეტრი წამი. სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 17 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ბათუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს 18 გრადუსი არის მოსალოდნელი, უმეტესად ასევე უნალექოდ. ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ზუგდიდში დღეს ტემპერატურა 19 გრადუსამდე გათბება. ამბროლაურში დღეს მოსალოდნელია 15 გრადუსი. ფოთში დღეს ტემპერატურა 18 გრადუსი იქნება. ქუთაისში უმეტესად უნალექო დღე იქნება, ტემპერატურა 19 გრადუსი. ონში დღეს უმეტესად უნალექო დღე იქნება, ტემპერატურა 14 გრადუსი. მესტიაში დღეს 10 გრადუსი არის მოსალოდნელი. ახალციხეში დღეს 13 გრადუსი იქნება. ბაკურიანში დღეს 8 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. გორში ტემპერატურა დღეს 15 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. გუდაუთში ტემპერატურა დაახლოებით 8 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ცხინვალში დღეს 14 გრადუსი არის მოსალოდნელი. თელავში დღეს ტემპერატურა 15 გრადუსი იქნება. რუსთავში დღეს ტემპერატურა 16 გრადუსია მოსალოდნელი, ხოლო რაც შეეხება თბილისში დღეს უმეტესად უნალექო დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა კი 15 გრადუსი. დიდი მადლობა დავით. ესე გაგვირდები ახლა ვსწავლობ შაბათს როგორ უნდა წავიკითხო. მე გირჩევ რომ იმეცადინო და კიდე ერთი თხოვნა მაქვს. უпростоრად მოთხოვნა მაქვს იქით კვირაში კარგი სახალისო ამბები მოგვიმზადე და არ დაგუზაფრო ძალიან გთხოვთ, თორე რაღაცნაირად დაგსჯით მე და კოკო მოვიკითხებთ დასჯის ფორმებს. როგორ უნდა დაგსაჯოთ? ესე იგი ხვალ თაკოსთან და ლევანთან მივა ესე იგი კარგი ინფორმაცია და კარგი ამბები ჩვენთან მოახმელებით. წყალდიდობებით რომ ნახევარ დედამიწას დაფარავს წყალი და დარწმუნებული ვარ სამშაბათს. მე ვცდილობ რა დაბალანსებულად ყოველ დღე თანაბარი სიტყვით ჩვენ ხო მაქსიმალურ კომფორტს გიქმნით. დავით, რა ვიცი, ჩვენის მხრივ მე მგონი ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ კარგი ინფორმაციები მოგვიტანოთ და კარგი ამინდი. ეხლა გითხარი შენი პროფესიიდან გამომდინარე, ბავშვობაში რა სათამაშოებით თამაშობდი? აი დინოზავრებით, რაღაცა ესეთი რაღაცაებით ქიმიურ ცდებს ატარებდი თუ რას შვებოდი? სხვათაშორის სათამაშოები მქონდა, ცხოველები მქონდა ხოლმე ძირითადად და კიდევ მიყვარდა ეს ასაწყობი
კონსტრუქციები და კუბები. არ მიყვირს მე პირადად კოკო შენ? მე უკვე როდესაც ამის შანსი მქონდა პატარა ექსპერიმენტებსაც ვაკეთებდით ჩემით. დარწმუნებული ვარ გააკეთებდი. და ეს ძალიან საინტერესოა სხვათა შორის ამ დროს ძალიან ბევრი ამის ეცნობი, როდესაც რაღაც ექსპერიმენტს გეგმავ. და ბევრი ქიმიურ ექსპერიმენტს თუ რაღაც აფეთქებდით თუ არა? ბევრი სხვა ექსპერიმენტია, რომლის გაკეთებაც სახლის პირობებში შეგიძლია და რა თქმა უნდა უსაფრთხოდ. და ამ ესეთებს ვეძებდი ხოლმე, რაც შეიძლებოდა გამეკეთებინა და შემდეგ ასე ვთქვათ საჭირო ინგრედიენტებს ვაგროვებდი და სახლში ვაკეთებდი სხვა საინტერესო. და რაც თავარი მშობლები ამის გაკეთებას არ გიშლიდნენ. კი, თან რეალურად უსაფრთხო იყო ყველა ერთ საკაცს დიდით რამე ესეც საინტერესო. შეგვიძლია მოვიფიქროთ და ცადოთ. შეგლით ითამაშობდი რა, ქონდა რამე ესეთი განსაკუთრებულად საყვარელი სათამაშო? კი, სხვათა შორის მქონდა, რომელიც მე დაიკარგა სამწუხაროდ. იცი რომელიც პერსონაჟი იყო ალფი გახსოვს გადიოდა სერიალი ეს პერსონაჟი იყო ჩემი საყვარელი სათამაშო მოკლედ ძალიან მყავდა თოჯინა მყავდა საკმაოდ დიდი და მე დაიკარგა ეს თოჯინა ხო თუმცა მეყვარდა ალფი უცხოპლანეტელი იყო კი ბავშვობაში შენს რაღაც მიდრეკილი იყავი უცხოპლანეტელებისკენ თუ როგორ იყო არა უბრალოდ ალფი საყვარელი პერსონაჟი იყო დიდად არ მაინტერესებდა უცხოპლანეტელები მე უფრო დამაინტერესა რა ხდება როგორ არის თუ არსებობს სხვა საქმეების მაგ თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ კი საინტერესოა ძალიან უცხო ცივილიზაციების არსებობის საკითხი და ზოგადად კვლევებიც ხშირად ქვეყნდება ხოლმე. ხო და გაითვალისწინე გელოდებით. თან მისი საყვარელი სათამაშო ყოფილა ალფი, ჩემი საყვარელი სათამაშო იყო თოჯინა, რომელსაც ერქვა ზაზა, ოღონდ დღემდე ვერ ვხსნი, რატომ დავარქვი ზაზა. ასე რომ ამ თემაზე ჩვენ შემდეგ რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ რა მნიშვნელობა აქვს სათამაშოს ბავშვის ცხოვრებაში მის განვითარებაში რა როლს თამაშობს მოკლედ სათამაშო და ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ბავშვთა განვითარების ფსიქოლოგი ეკა ნინოშვილი და სამოქალაქო აქტივისტი ახალგაზრდა დედა ოღონდ დედის ამპლუაში მარიამ ბაჯელიძე იქნებიან რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმრები არ გადახვდეთ ძალიან საინტერესო თემით დაუბრუნდებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ ძალიან კარგ სტუმრებთან ერთად, კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. თემაზე რა როლი აქვს ბავშვის განვითარებაში სათამაშოს და შენი დილის სტუმრები არიან ბავშვთა განვითარების ფსიქოლოგი ეკა ნინოშვილი და ახალგაზრდა დედა, აქტივისტი მარიამ დედის ამპლუაში ყავს დღეს მარიამ ბაჯელიძე სტუმრად მოგზანდით. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენ. მოკლედ ქალბატონი ეკათი დავიწყოთ. ესეთი გამოთქმა ხომ არსებობს, რომ ყველა მოვდივართ ჩვენი ბავშვობიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი არის ბავშვის განვითარება ჩვილობიდან უკვე მერე დასრულებამდე და რა როლი აქვს ზოგადად სათამაშოს ბავშვის განვითარებაში. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეხლა მეც დედა ვარ. და მახსოვს ჩემი ორივე შვილი ჩვილობის ასაკიდან აი რო იწყებდნენ საკუთარი თქვათ თითებთან თამაშს შემდეგ უკვე დედის ხელთან თამაშს ეს ჩაჭიდება აი თქვენ უფრო პროფესიონალურად რო მოგვიყვეთ ამის შესახებ საიდან იწყება ეს ასაკი თამაშის ასაკი ბავშვისთვის საინტერესოა იმიტომ რომ ჩვენ როცა ვითარდებით უკვე ზრდასრულ ასაკში ანუ ამის თუ ვკითხულობთ რაღაც შემეცნებით გადაცემებს უყურებთ ტრენინგებს გავდივართ და ასე შემდეგ ბავშვის განვითარებისთვის კი აუცილებელი არის თამაშები იმისთვის რომ პიროვნულად ბავშვი განვითარდეს აი ყველა უნარი ბავშვის დაწყებული მოტორული უნარებიდან დამთავრებული რა ვიცი სოციალური ურთიერთობებით მეტყველებით კოგნიტური უნარებით ამ ყველა უნარის განვითარებისთვის საჭიროა თამაშები და სათამაშოების სწორად შერჩევა ალბათ ფანტაზიის განვითარება ფანტაზიის აი ყველა უნარი რაც კი გვაქვს საერთოდ ბავშვობაში უნდა განვითარდეს თამაშის მეშვეობით ეს თამაში ეძლევა ამისთვის ბავშვს რომ სწორედ ეს უნარები განავითაროს და ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ სწორად შენიშნეთ, რომ პირველ ეტაპზე ბავშვი იწყებს საკუთარი სხეულის მოძრაობებით თამაშს, საკუთარი სხეულით თამაშს. ასე ვთქვათ, პირველი სათამაშო მისთვის სწორედ თავისი ხელები და ფეხებია და ეს არის დაახლოებით 2-3 თვის ასაკის პერიოდი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვი არ უნდა იყოს შებოჭილი და მას უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ იმოძრაოს და ეწოდება ამას ჭვრეტის პირველი ხანა და მშობლებმა ამ დროს ძალიან კარგი იქნება თუ შეარჩევენ მკვეთრი ფერის სათამაშოს. ხო, იმიტომ რომ ამ მკვეთრი ფერის
ეს აღქმა უფრო აქვს და მე მგონი წითელი ფერი არის, ხო, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი. კაშკაშა ფერები მოწონთ, ხმოვანი სათამაშოებით ძალიან კარგია, რომ დაუკიდონ და უბრალოდ ბავშვი იწვეს და უყუროს ამას ყველაფერს. ეს არ არის უფუნქციოდ დაკიდებული სათამაშო, იმისთვის რომ თვალის როგორც ფიზიოლოგიური ორგანო განვითარდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია პასიურად მჭვრეტელის როლში რომ იყოს ბავშვი თავიდან. ასევე ესეთი ჩხარუნა სათამაშოები, რომელსაც შემდეგ თვალი უნდა გააყოლოს და ასე შემდეგ. ანუ პირველი სათამაშოები უკვე ბავშვთან 2-3 თვის ასაკიდან შემოდის, რომელიც მერე უკვე თავის ფუნქციას კარგავს და აი 5-6 თვის ასაკის ბავშვისთვის მარტო უკვე პასიურად წოლა და მჭრეტა ეს უკვე სტრესი შეიძლება იყოს და ამან შეიძლება გაღიზიანებაც კი გამოიწვიოს ბავშვთან. უნდა შეიცვალოს. ანუ ყველა სათამაშო ყველა ასაკთან მიმართებაში უნდა შეირჩეს შესაბამისი სათამაშო. აი საინტერესოა მარიამი პრაქტიკაში როგორ ახორციელებს ამას, იმიტომ რომ ვიცით რომ ყავთ 2 წლის ხო პატარა. ზუსტად იგივე რაღაცას მივყევით განვითარების ეტაპებს და თავიდან უფრო ხმაზე ორიენტირებული და ფერებზე ორიენტირებული სათამაშოები იყო მისთვის მნიშვნელოვანი. შემდეგ უკვე მოტორიკის განვითარება დაიწყო 4 თვიდან დაახლოებით უკვე ჩდებოდა და შესაბამისად წოლით ფაზაში უკვე მისთვის აღარ იყო საინტერესო რაღაცების ყურება, ამიტომ თქვათ რაღაცების დაჭერა ისწავლა ხელში, მოჭიდება ისწავლა და ნუ შემდეგ უკვე ცოტა ჩვენ ანუ ცოტა სხვანაირი როგორ თქვა ინდივიდუალური მიდგომა გამოვიყენეთ იმ კუთხით რომ დაახლოებით წლიდან უკვე დავიწყეთ მაგალითად ანბანის ასოები ვიყიდეთ და როგორც პირობითად უხსნიდით რაღაც ნახატზე რომ აი ეს არის რაღაცა თებში და ეს არის ჭიქა ასევე უხსნიდით რომ აი რაღაც აასო არის თავისი რაღაც ანუ მამიდი სახელი ბუ არის ბებე და ასე შემდეგ ანუ სხვადასხვა ასოებსა და წლის და 3 თვის ასაკში უკვე ანბანის ასოების მიხედვითაც უკვე ხვდებოდა რომ ეს რაღაც ასო რასთან არის ასოცირებული და ძალიან აინტერესებდა. ანუ რო კი აი რა სათამაშოთ რა თოჯინით თამაშობ ანუ თოჯინები ისეთი დიდი რაოდენობით არ გამოიყენება ჩვენ შემთხვევაში უფრო მაგალითად აინტერესებს ძალიან ნახატებიანი წიგნები და თქვა 3D რაღაცები ლეგოებიც მოსწონს ან რაღაც კუბიკების აწყობა და ისინი იმიტომ რომ აინტერესებს ფაზლები იმდენად ვერა იმიტომ რომ პატარაა ცოტა ხო მაგრამ ხო რაღაც მაგალითად ფაზლიანი წიგნებიც ჰქონდა და მაგასაც რაღაცნაირად თვითონ ვერ აწყობს მაგრამ მოსწონს რომ იშლება და მერე იწყობა ანუ ხო დაშლის და ის ძალიან საინტერესო იყო მისთვის და ხო ანუ წიგნებს უფრო მეტად მივაქციეთ ყურადღება და მაგათ ახლა არაჩვეულებრივი გამოცემები არის ამ წიგნების არის მუსიკალური წიგნებიც და სხვადასხვანაირი მარიამს ჩავერთვები იმიტომ რომ წიგნებს თავისი დატვირთვა და ფუნქცია აქვს მაგრამ იცით რა რომელი უფრო მეტი ვერ იტყვით იმიტომ რომ აქედან წიგნები მესმის რომ კოგნიტური განვითარებისთვის ხშირად მშობლები მიმართავენ რომ აი დიდი დოზა იყოს წიგნების შემოტანილი წიგნი აუცილებელია ანუ პირველი 1 წლიდან უკვე წიგნი როგორც სენსორული განვითარებისთვის სხვადასხვა ფაქტურით არის ხო აი წიგნების ფურცლები ახლა გამოსული რომ ბავშვი შეეხო შეიგრძნოს მე უკვე შინაარსი აღიქვას გაახმოვანოს და ასე შემდეგ მაგრამ კოგნიტური განვითარებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია ბავშვის მოძრაობა და მოტორული აქტივობა და სხვა თამაშები იმიტომ რომ მარტო წიგნი არ ამვითარებს შემეცნებით უნარებს ბავშვთან ისევე ანუ ხტუნვა მაგალითად ხო აი ბატუტზე ხტუნვა ხო თითქოს ძალიან მარტივი თამაშია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის აი ხტუნვასთან გამახსენდა ქალბატონო ეკა მე მახსოვს ჩვენთან აი საქართველოში რაღაც წლების წინ ხოხვა ბავშვის იყო წარმოუდგენელი მშობელი არ უშვებდა ბავშვს რომ ბავშვს ეხოხა ამ დროს ევროპულ ქვეყნებში პირიქით აი რაღაც აუცილებელი ეტაპია ასაკიდან ეს არის აუცილებელი ეტაპი რომ ბავშვი გაუშვა რომ იხოხოს იხოხოს აითვისოს კოორდინაციის უნარი რომ განვითარდეს და სწორედ ამ პერიოდში გამოიყენება კიდევ სათამაშოები რომელიც მოტივაციას უზრდის ბავშვს რომ წავიდეს წინ უდებენ სათამაშოს და აი რომ მოიპოვოს დაეუფლოს ამ სათამაშოს ხო ხო აი მაინტერესებს თქვათ აი თუ არის განსაზღვრული ესე თქვათ 1 წლიდან 3 წლამდე ან თქვათ 3 წლიდან 5 წლამდე თუ არის ესე განსაზღვრა აი თუ ურჩევთ უფრო სწორად მშობლებს რაღაცა კონკრეტულ სათამაშოებს და რამდენი ტიპის სათამაშო უნდა კონდეს ბავშვს ესეც საინტერესოა ძალიან ბევრი არა
ანუ როგორ უნდა მოხდეს, იცი, რამდენიმე სახეობა სათამაშო, რომელსაც მე ითამაშებს ბავშვი რაღაც პერიოდი, მე ის უნდა შევინახოთ და მე უნდა ჩავანაცვლოთ სხვა სათამაშოებით. მე იმიტომ რომ როცა ძალიან ბევრია, ბავშვს ძალიან უჭირს სტრუქტურირებულად თამაში და ის შინაარსობრივად უნდა შენაცვლებული იყოს სათამაშოები, მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე ის სათამაშოები უნდა ამოვიღოთ, რომ არ იყოს მობეზრების მომენტი და ჩავანაცვლოთ, ეხლა რა ფუნქციის მიხედვით უნდა იყოს სათამაშოები შერჩეული, აი მარიამას სწორად თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ტაცების ეტაპი, როდესაც ბავშვი გადადის უკვე ხელის ჩაჭიდებაზე სათამაშოში. ეს არის უმნიშვნელოვანესი ეტაპი ბავშვის განვითარებაში, აი დაახლოებით 5-6 თვიდან უკვე იწყება ეს ტაცების ხანა, როდესაც იცით როგორ ბავშვი პირველ მიზანმიმართულ მოქმედებას ანხორციელებს და უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ სათამაშოს თვითონ მიწვდეს, ანუ ნახეთ, რამდენიმე მოქმედებას აერთიანებს ამ დროს. ხელი უნდა გაიწოდოს სწორად სათამაშოსკენ, მოჭიდოს, მერე ეს სათამაშო სწორი მიმართულებით წამოიღოს პირისკენ და ჩაიდოს პირში, რომ შეიგრძნოს ფაქტურა, გემო და ასე შემდეგ, შეიმეცნოს ამ სათამაშოს თვისებები. ანუ ეს ხელის ტაცება, ეს არის ურთულესი აქტი, რომელსაც პირველად ანხორციელებს ბავშვი და მშობლებმა სწორედ ამას უნდა შეუწყონ ხელი და არ უნდა შეეშინდეთ, რომ ვაიმე პირში ჩაიდოს სათამაშო და ეს კატასტროფა, რაღაცა ინფექცია. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რაღაცა გაყოლის სისუფთავისობით, კარგი ხარისხისაც უნდა იყოს, ტოქსიკური არ უნდა იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ასაკში უკვე 5-6 თვის შემდგომ პერიოდიდან ბავშვებს უნდა მიეცეთ და მიეწოდოთ ისეთი სათამაშოები, რომლის დაუფლების და მოპოვების, აი ტაცების შესაძლებლობა ექნებათ და ფორმა იყო დანერგილი საქართველოში რა საბჭოთა კავშირში აი ბავშვის აღზრდის რაღაცა ერთი კონკრეტული წესი არსებობდა, რაც მერე გავლენას იქონიებს აუცილებლად უნგრევს ალბათ ფსიქიკას და ძალიან კარგია რომ რაღაცა ახალი. თუმცა ძალიან კარგია თუ გავითვალისწინებთ და გაითვალისწინებენ ახალგაზრდა მშობლები ფსიქოლოგის რჩევებსაც, იმიტომ რომ არსებობს როგორც ვიცით სათამაშოები, რომლებიც იწვევს აგრესიას ბავშვებში, ხო, ესეც არის ძალიან დიდი პრობლემა. ამაზეც რომ ვისაუბროთ აუცილებლად, აი რა სახის სათამაშომ შეიძლება გამოიწვიოს ბავშვში აგრესია, მაგრამ თუ ანუ არასდროს არ მიყიდია, მაგალითად რაღაც სათამაშო თოფები რო არის და იარაღები, ანუ ძალიან არ მომწონს მე თვითონ, იმიტომ რომ ვერ ხვდები რატომ უნდა ითამაშოს ბავშვმა რაღაც იარაღით, იმიტომ რომ მაინც რაღაცას, ანუ ვიღაცას უნდა ესწროს, შესაბამისად შენ თვითონვე ამოტივირებ, რომ რაღაც ისეთი ქმედება ჩაიდინოს, რაც აგრესიის შემცველია, ამიტომ არ, ამ თქვა მე არ მიყიდია და არც მომწონს ბავშვები რომ თამაშობენ ხოლმე მსგავსი რაღაცა კიდე ხმლები რო არის დიდი, ნუ მესმის რომ რაღაც საბრძოლო შეება იყოს და ამისთვის გამოიყენო რაღაც ხელოვნების კუთხით საბრძოლო ხელოვნება ასწავლოთ რაღაც, მაგრამ ამანდაც არ მოწონს, იმიტომ რომ მგონია რომ ბავშვები და თამაშობდნენ უფრო საბავშვო რაღაცებს და თქვა აი ბავშვი თუ უყურებს რაღაცა ფილმს, სადაც მისი კუმირი გმირი შეიძლება იბრძვის ხმლით და არის ეს იმის გავლენის ქვეშ ექცევა და უნდა რომ ასაკსაც აქვს მნიშვნელობა, ანუ თქვა 2 წლის ბავშვი ჩემ შემთხვევაში ანუ არ წლის ბავშვისთვის ძალიან ადრეა. 7-8 წლის ასაკში გაჩნდეს ეგეც, მაგრამ მანდაც ალბათ მშობლის როლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აუხსნას, რომ ეს შეიძლება იყოს რაღაც ფილმის ნაწილი და ეს რეალურ ცხოვრებაში არ უნდა გამოიყენოს, თქვა თავისი მეგობრის წინააღმდეგ, ან რაღაც თავისი ოჯახის წევრის წინააღმდეგ, რაღაც მსგავსით. ამ დროს მგონია, რომ თქვა ეგ როცა შედგება და მსგავს დონეზე მიიღო, რომ ეს მოდეს, რომ ეს რაღაცა მხოლოდ თამაში და გართობა და მხოლოდ ფილმში გამოიყენება, მაგ დროს თქვა უყიდო მსგავსი ტიპის სათამაშო შესაძლებელია, მაგრამ მაინც მგონია, რომ მაინც და მაინც მისაღები არ არის. ანუ როდესაც შინაარსობრივად ახსნა ხდება. ხო, ესმის რას ნიშნავს და რისთვის გამოიყენება და ასე შემდეგ. კი, აი ხალბატონოიკა, აი თუ არსებობს ესეთი სათამაშო კონკრეტულად, აი ვთქვათ, რომელიც აგრესიას იწვევს, ან რომელიც აგრესიის დაძლევაში ეხმარება ბავშვს. იცით რა არის, ზოგადად თამაშები და სათამაშოები აძლევენ საშუალებას ბავშვს, რომ გარკვეული აგრესია გამოიტანოს გარეთ და ის შეიძლება უკეთესიც კი იყოს, იმიტომ რომ ახლა ზრდასრულები ვარ და აგრესია ყოველთვის ნაცნობი, ეს არის ენერგია, რომელიც გარეთ უნდა გამოვიდეს და ზრდასრულებს გვაქვს ამისი ადეკვატური გამოხატვის სხვადასხვა ფორმები, ან რაღაცა ჩვენი გზები, ხო, აი, როდესაც რაღაცაზე გაუბრაზდებით, ვიღაცა ჭურჭლის რეცხვას იწყებს, ვიღაცა ბოქსში ხარჯავს ამ ენერგიას და ასე შემდეგ. ბავშვებისთვის ეს არის სათამაშო გარემო, სადაც შეუძლია აგრესიის ხარჯვა, მაგრამ გააჩნია რა დოზით არის ეს, აი, გმირებთან იდენტიფიცირება ზე თქვით
და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აი თამაშები, რომელსაც ბავშვები თამაშობენ, აგრესიული თამაშები, შეიძლება როდესაც მუდმივად განმეორებადია, არის როდესაც თქვათ 2-3 წლის ასაკში ბავშვი ისევე ნგრევით, ისევე სიამოვნებას იღებს, როგორც კუბების შენებით. მაგრამ ეს არ არის ეს ნორმალურია, მაგრამ თუ ბავშვი მიმართულია სულ იმაზე, რომ რაღაც გააფუჭოს, რაღაც დააზიანოს, რაღაცას მიზანმიმართულად უტყავთ და ანადგურებს, აქ უკვე თვითონ სათამაშო კი არ არის გამომწვევი აგრესიის, ანუ აქ არის დასაფიქრებელი იმაზე, რომ საიდან მოდის ეს აგრესია, ანუ გარემოში ხდება რაღაც ის, იმიტომ რომ ბავშვი და ეს არის ბავშვის პროტესტი. ამ პროტესტი, ამ დოზით, ასეთი ინტენსივობით აგრესია არ უნდა იყოს, როდესაც ასევე იდენტიფიცირებას, როდესაც ახდენს, აი როლური თამაშები იწყება ხოლმე ხშირად უკვე 2-3 წლის შემდეგ პერიოდში სხვადასხვა როლებს ირგებენ ბავშვები და როდესაც არის მუდმივად ხაზს უსვამ, ანუ ზოგჯერ არა. ეს ზოგჯერ საჭიროც არის სხვადასხვა მრავალფეროვნებისთვის, რომ მოსინჯოს ეს როლები, მაგრამ მუდმივად დესტრუქციული რაღაცა ქმედებების როლში, როცა მუდმივად რაღაცა გამანადგურებელია, სულ რაღაცა ბოროტებას ჩადის, სულ ვიღაცას აწამებს, ეს უკვე არის ნიშანი მშობლისთვის, რომ რაღაც ხდება ბავშვთან ისეთი, რაც არის საყურადღებო და აი ძალიან საინტერესო იყო ესეთი ექსპერიმენტი, იყო ჩატარებული, ცნობილი ექსპერიმენტია თოჯინა ბობოს მაგალითი, როდესაც ბავშვებს აყურებინებდნენ, გაბერილი სათამაშო იყო და დასრული ურტყავდა ამ სათამაშოს, რამდენიმე წუთი უყურებდნენ ეს ბავშვები და მერე შეყავდათ სხვა ოთახში და ის ბავშვები, ის ჯგუფი, რომელმაც ეს ვიდეო ნახა, სადაც აგრესიული ქცევა ხორციელდებოდა თოჯინაზე და იმ ბავშვების ჯგუფი, რომლებსაც უბრალოდ არაფერი ქმედება არ განუხორციელებია დასრულს ამ თოჯინას და უბრალოდ დამკვირვებლის პოზიციაში იყვნენ. სხვაობა აღმოჩნდა ის, რომ ის ბავშვებმა, ვინც აგრესიული ქმედებები დაინახეს თოჯინის მიმართ, აბსოლუტურად გადმოიტანეს ქცევაში და მათაც დაიწყეს ასეთივე თამაში. ანუ ჩაქუჩებს ურტყავდნენ, პისტოლეტს ესროდნენ, რაღაცა ვერბალურ აგრესიას გამოხატავდნენ. განსხვავებით იმ ბავშვთა ჯგუფიდან, რომელსაც ეს ქცევა და ეს ქმედება არ უნახავს. და მაშინ თქვეს ფსიქოლოგებმა, რომ ანუ სოციალურად დასწავლელი ქცევა შეიძლება იყოს ეს აგრესია, რომელიც კონკრეტულად რამე გადმოიტანოს თამაშებში ბავშვმა და გარემოში რას ხედავს, ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვი აი ამ აგრესიის დონის გამოვლენისთვის კონკრეტულად რომ სათამაშო იწვევდეს ესე თუ გარემოდანაც არ არის სადღაც დანახული, საიდანღაც გადმოტანილი და შინაარსი ჩადებული, ხო? ასე თავისთავად ეს აგრესია არ აღმოცენდება. აი მარიამ, მაინტერესებს თქვენი შვილი თუ აძლევთ უბრალოდ უფლებას, რომ თქვათ იგივე რაღაცა სათამაშო ან გააფუჭოს, ან გატეხოს. კი, და როცა სიარულს იწყებენ ბავშვები, დამეთანხმებით, რომ ყველაფერი სათამაშო ხდება სახლში, რასაც მიწვდებიან და შესაბამისად მაგისი კონტროლი უკვე რომ რაღაც არ გაგჭირს. პირიქით მაგითი სწავლობს მაგალითად, რომ კვერცხი თუ ტყდება, ესე იგი ფაქტურა ისეთია, რომ კვერცხი შეიძლება გატყდეს, რაღაც ჭიქა თუ გატყდა, მათ შორის მქონე ეგეთ შემთხვევებიც, რომ ხანდახან მირჩევნია რომ დაუვარდეს და ნახოს, რომ დაიმსხვრა თუ ცხადია რაღაცა ფიზიკური შეექმნება საფრთხე, რომ გაიგოს, რომ ის იმსხვრევა და რას ნიშნავს, რომ ჭიქა შეიძლება გატყდეს, იმიტომ რომ წეუბნები რომ აი დავარდება და გატყდება, არ იცის რა ნიშნავს გატყდება, ხო, ჯობია რომ დაინახოს და გაიგოს და მერე უფრო თავს შეიკავებს მაგისგან, ანუ რაღაც ის დახევაც მაგალითად ადრე იყო, რომ აი რაღაც არ დახიო გაფუჭდება, მაგრამ მერე რომ დახია ერთხელ, აი ხა ისევ ისიგნი რომელიც შის რაღაცები დახეულია, თვითონაც აღარ მოსწონს და მერე უკვე ნახა, რომ აი რო იხევა, ისეთი საინტერესო აღარ არის მისი თამაში და მაგის უფლებას ვაძლევთ ყველანაირად. მარიამი არის ის დედა, რომ როგორ დედობასაც ხშირად ტრენინგებს ვატარებთ, რომ იყოს ასეთი დედა, იმიტომ რომ ბავშვმა რაღაცები თვითონ უნდა მოსინჯოს, თუ მის ჯანმრთელობას არ ეხება საფრთხე და სხვათა შორის აი ეს გატეხვაზე არის ძალიან საინტერესო, ასევე ფსიქოლოგების მიერ ჩატარებული ექსპერიმენტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს აი ამ დროს დანაშაულის განცდა არ გაუჩნდეს დამნაშავის, იმიტომ რომ იყო ასეთი ცდა ჩატარებული ბავშვებთან თოჯინა ეჭირა ზრდასრულ ადამიანს და ბავშვებს უყვებოდა როგორ უყვარს ეს თოჯინა, რამდენად მნიშვნელოვანი ეს თოჯინა მისთვის, მისი ბავშვობის საჩუქარია ეს და ემოციურ დამოკიდებულებას ამ თოჯინის მიმართ. მე აძლევდა ბავშვს და თვითონ გადიოდა და ამ დროს თოჯინა ისე იყო, რომ იშლებოდა, ხელში ბავშვს ეშლებოდა და უტყდებოდა. და აი ძალიან შეშფოთებულები და შეებოდა, ვაიმე ეს რაკენი, რაღაც როგორ გატყდა ეს თოჯინა, მე როგორ მიყვარდა და ნახეთ ბავშვებში, რომელსაც ეს დანაშაულის განცდა გაჩნდა, რომ როგორ დამემართა,
აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 1 კვირა ისინი თითქმის აღარაფერში აღარ ეწინააღმდეგებოდნენ ზრდასრულებს და ყველაფერს უპირობო მორჩილები ხდებოდნენ, ანუ რაღაცნაირად ძალიან დაითრკუნენ. ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვს მივცეთ იმისი საშუალება, რომ თვითონ რაღაცეები ახლა მე არ ვამბობ, რომ ყველაფერი დაამტვრევინოთ და რაღაცა გამოცდილებები თვითონ უნდა მიიღოს ბავშვმა, ხო და აქედან გამომდინარე აი ამითი თამაში არის მნიშვნელოვანი სკოლამდე ასაკში. რას ვამბობ, რის თქმა მინდა, უკვე სკოლის მოსწავლეს სამწუხაროდ მე ასე მგონია არ რჩება დიდი დრო თამაშისთვის. აი რაღაცნაირად გარდა იმისა, რომ სკოლაში დადის, მე სახლში მოდის და კიდე მეცადინეობს და კიდე რაღაცა მე რაც მგონია და ვთვლი რომ პრობლემა არის ნამდვილად, იმიტომ რომ ბავშვს უნდა მიცეთ დრო, რომ ითამაშოს, ეს რაღაცა თავის ფანტაზია განავითაროს თუ რაღაც თავის სამყარო შექმნას. მე მგონი არის ეს პრობლემაც ხო უკვე სკოლის მოსწავლეებშიც რომ 7-8 წლის 10 წლის ბავშვსაც ხო სათამაშო ჭირდება ხო რა თამაშები ყველა ასაკში გჭირდება პრინციპში ოღონდ რაღაცა დოზა და შინაარსი იცვლება ხოლმე და რატომ არის ეს იცით სკოლამდელ ასაკში არის ძირითადი წამყვანი ქცევა სწორედ თამაში და დაახლოებით 7 წლამდე ასაკში ბავშვის წამყვან ქცევად ითვლება თამაში მაგრამ შემდეგ უკვე განვითარებისთვის სწავლა შემოდის პრიორიტეტული და უკვე 7 წლიდან როგორც დიმიტრი რუზანძე ამბობდა ბავშვი ხდება სწავლის სუბიექტი 6 წლის ასაკში ჯერ კიდევ წამყვანი თამაშია. ამიტომ არის რომ პირველ კლასელ ბავშვებთან დიდი დრო უნდა იყოს დატოვებული თამაშისთვის და არ შეიძლება პირველი კლასში, როდესაც შეყავთ ბავშვები, აი დატვირთონ ძალიან ბევრი წრეებით, იმიტომ რომ ის ერთი წელი ჯერ კიდევ ადაპტაციისთვის ჭირდება ბავშვს, რომ იქცეს ნამდვილ სწავლის სუბიექტად. მაგრამ 7-8 წლის ასაკში უკვე შემოდის სამაგიდო თამაშები ძირითადად და მნიშვნელოვანია რომ შენარჩუნებული იქნას დრო მე არ ვამბობ რომ უკვე წამყვანი ქცევა რა თქმა უნდა იყოს სწავლა მაგრამ დრო იმისთვის რომ ბავშვს დარჩეს თავისთვის თავისუფალი დრო და აკეთოს მისთვის სასიამოვნო საქმე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაც სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ რომ დღევანდელ რეალობაში ბავშვები 9 საათიდან 5 საათამდე სწავლობენ და 5-ის მერე კიდევ სწავლობენ და თამაშის დრო არ ჭება იყოს ასე ვთქვათ აი შენს შემთხვევაში როგორ ხდება ეს მეც სულ აქვს დედას რომელიც მუშაობს და მე კიდე რაღაცებს აკეთებს მაგისი საკუთარი თავის დანაშაულის გრძნობა რომ საკმარისად ვერ უთმობს დროს თავის შვილს და ამის გამო ძალიან ბევრი რაღაცები ვიკითხე მეც და ჩემ აკმარმაც იგივენაირად იმიტომ რომ ასაც კი ახლა ანუ ეხლა ჩემს თქვი და ამიტომ დავამატე იმასაც იგივენაირად მშობლებს ზოგადად და ანუ ბევრი ვიკითხე და უბრალოდ იგივე რაღაცები ნახეთ რომ შეიძლება ცოტა დროს ატარებდეს შვილთან მაგრამ ეს დრო იყოს ხარისხიანი და უბალანსებდეს თქვა იმ დროს რომელსაც ჩვენთან ვერ ატარებს და ამიტომ თქვა ვცდილობთ რომ როდესაც ბავშვთან ვართ აი მაგრამ მობილური აღარ გამოვიყენოთ იმიტომ რომ სრულად უთმოდეთ ყურადღებას და არ გქონდეს იმის გასა რომ კიდე სხვა რაღაცაზე ვართ ორიენტირებული ვცდილობთ რომ რაღაც აი როლური თამაშები რა თქვა ეხა ბოლო პერიოდის მისი რაც აინტერესებს რომ იყოს ექიმი და ჩვენ ვცდილობთ რომ პაციენტები ვიყოთ ოღონდ დაუჯეროთ ყველაფერში და ანუ მივყვეთ და ძალიან განვითარებული ყოფილა 2 წლის ასაკში ესეთი თამაში ვიკვირს ცოტა ხო იმიტომ რომ ექიმთან რომ რამდენჯერმე რომ მივიდა მე უკვე მოსწონს ეგ ყველაფერი და ხო ჯოხი გამოართვა მაგალითად და ის ჯოხი რა სახლში გვაქვს ძალიან ისეთი რელიკვია სავით არის რომელთაც მე რომ დადის ნიშნავს რომ მთავარი მოვლენაა ოჯახში და ვცდილობთ რომ ანუ მის რაღაც გარემოს მოვერგოთ არ შეუშალოთ ხელი და რაღაცა ზღვარიც დავიჭიროთ იმიტომ რომ ხანდახან გძნობთ რომ ორივე მეც და ჩემი ქმარიც რომ აი ამ მცირე დროის გამო რომელსაც ვატარებთ და ხშირ დროს ვერ უთმობთ თქვა იმდენად ბევრს გვაქვს ცოტა ის რომ ყველაფერი დავუთმოთ რა აი ყველაფერს რასაც გვეტყვის ყველაფერი გავუკეთოთ და მან ვცდილობთ რომ ეს ბალანსი დავიჭიროთ რომ ზედმეტი წესებიც იყოს კი რაღაცა შეთანხმებები რო არსებობდეს ჩვენ შორის იმიტომ რომ მე სხვა დროს როდესაც რამე ისეთი იდეა ექნება რომ მომიწაკეთებას არ შეიძლება რომ ეტყვი რომ არ შეიძლება შეეროდეს რომ არ შეიძლება იმიტომ რომ მართლა ეგრეა და მაგასაც ვცდილობთ რაღაცა დავაბალანსოთ და ეგ არის ანუ რაღაც შეიძლება არ იყოს ეს დრო ბევრი და იმედია რომ ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრეთ მალე რომ ბევრი დრო დავუთმოთ საკუთარ შვილებს და მათ საჭიროებებს ხო თა თვითონაც თუ აი თქვა ტელევიზორში თუ რამდენჯერმე წამყვანია კიდევაც და ერთობა იქ ბავშვები ვინც არიან სხვაბიც
მათთან ერთად თამაშობს ხოლმე, მაგრამ ეგეც ვფიქრობ, რომ ხშირად არ მიმყავს, იმიტომ რომ არ დაისტრესოს, თქვათ, სიტყვით გამოსვლები, როდესაც არის და ასე შემდეგ. ცოტა ესეთი გარემო, რომ არ მინდა რომ მაინც და მაინც მაგას მიეჩვეს და დიდი იმედი მაქვს, რომ როდესაც იქნება 18 წლის და ისეთ ასაკში ქვეყანაში უკვე იქნება აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. მოუწევს ერთ რაღაცებს გაპროტესტება, რისი გაპროტესტებაზეც ეხლა ჩვენ ვოცნებთ, რომ ნეტა იქ კონდეს პრობლემა, რომ უყურებთ ევროპულ ქვეყნებს, რასაც აპროტესტებენ, მაგალითად იქ და გვინდა რომ ეგეთი. დარწმუნებული ვარ, ასე იქნება, იმიტომ რომ ძალიან კარგი თაობა მოდის, რომელსაც სათამაშო ქონდა. აუ, კი და იცით, ანუ აი ხა რამდენიმე დღის წინ ზებრაზე დავინახე, რომ მორბოდნენ სადღაც 14-15 წლის ბიჭები იქნებოდნენ, ვარჯიშობდნენ და ზებრაზე მორბიან და უცებ წითელი აინთო და დადგნენ ზებრასთან და აი ადგილზე ხო, რეალურად შეიძლებოდა რომ გადასულიყო, რომ მოძრაობაც არ იყო, მაგრამ ანუ ეგ რა დავინახე, მივხვდი რომ მეც კი მივხვდეთ რომ მათზე ძალიან დიდი არო არ, ჩემ დროს ეგრე არ ხდებოდა და ანუ მათ რაღაც სამოქალაქო თვითშეგნება აქვს და ვიცი რომ ეგ ბავშვები აუცილებლად ისეთ ქვეყანას ააშენება, რომელშიც მე ვიცხოვრობ შვიდად, როცა ჩემი შვილი წავა ამის გასაპროტესტებლად, იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაცა ძალიან მშვიდობიანები იქნებიან და ძალიან სწორი ღირებულებები ექნებიან. ეს დარწმუნებული ვარ მაგაში. და ქალბატონო ეკადია ძალიან საინტერესო რამ, რომ ხარისხიანად ვთამაშობთ, ოღონდ რაღაცა პერიოდია. ეს ძალიან კარგიც არის, რომ 24 საათი დედა არც უნდა მშობელი, არც უნდა თამაშობდეს ბავშვთან ერთად. პირიქით, ბავშვს უნდა ჰქონდეს დრო იმისთვის, რომ დამოუკიდებლად ითამაშოს. უფროსებთან ერთად ის სწავლობს თამაშს, სტრუქტურირებას, როგორ ითამაშოს, აი 2-3 წელი ზუსტად ფუნქციური თამაშები უნდა შემოვიდეს. იქ სამზარეულოთ ითამაში, თოჯინებით თამაში, მანქანებით თამაში, მძღოლის როლი მოირგოს და ასე შემდეგ, ანუ ფუნქციური თამაშების დრო ზუსტად 2-3 წლიდან იწყება. მშობელი შეიძლება ამ დროს ჩაერთოს რაღაცა პერიოდი, რომ ანახოს უბრალოდ როგორ ხდება ამითი თამაში, მაგრამ ბავშვს თავისი დროც უნდა ჰქონდეს, რომ მან დამოუკიდებლად შეძლოს რაღაცა თამაშის ორგანიზება, თვითონ შეძლოს თამაში, ასე რომ მშობლებს, რომლებიც დაკავებულები არიან, შეუძლიათ იყვნენ მშვიდად, თუ დროის რაღაცა მონაკვეთს დღის განმავლობაში მაინც ახერხებენ, რომ გაატარონ შვილთან, ეს უკვე საკმარისია იმისთვის, რომ ბავშვმა არ დაიდანაშაულონ თავი, რომ ბავშვმა მიიღოს ხარისხიანი ემოციური ურთიერთობა მშობელთან თამაშის. ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა, როგორც პროფესიონალი ფსიქოლოგის და მარიამის ახალგაზრდა დედის, რომელიც აბსოლუტურად სწორი მიმართულებით მიყვება ბავშვის აღზრდას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დღეს ნიკოლოზობა და გილოცავთ და რა ვიცი, მე მგონი საინტერესო დილა გამოგვიყენა. ძალიან საინტერესო. ის დროა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, ჩვენ შევხვდებით შაბათს, ხოლო ხვალ იქნებიან თაკო და ლევანი, დარწმუნებული ვარ არანაკლებ საინტერესო ინფორმაციებით. ნახვამდის.